დილამშვიდობისა დღეს 23 იანვარია, ხუთშაბათი 8 საათი და 30 წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთსულოვნების ეთერით დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მაუწყებლობას, მომდევნო საათნახევრის განმავლობაში კი სტუდიაში რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებ. ვიდრე დღევანდელი გადაცემის ანონსს წარმოგიდგენდეთ, ჯერ ერთად ვნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორ ამისკვირდებიან ქართველი სინოპტიკოსები, თუმცა მანამდე, რა თქმა უნდა, ტრადიციას არ დავარღვევთ და საეკლესიო კალენდარი მოვისმინოთ, ნახოთ თუ ვის იხსენებს 23 იანვარს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. 23 იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა გრიგოლს, ნოსელ ეპისკოპოსს, ბასილი დიდის ძმას, ღირს დომენტიანეს, მელიტინელ ეპისკოპოსს, ღირს მარკიანე ხუთს, ნეტარ თეოსებია დედად დიაკონს, ბასილი დიდისა და გრიგოლ ნოსელის დას, წმინდა თეოფანე დაყუდებულს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ დღეს მოხსენებულ წმინდანთა მფარველობასა და შემწეობას გისურვებთ და რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას. ეკლესიური ცხოვრება და თანამედროვეობა, ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა მოძღვართან, რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი ვაშალომიძე. ქართველი სახალხო პოეტისა და შეფიცულთა რაზმის წევრის მიხა ხელაშვილის დაბადებიდან 120 წელი სრულდება. ტრადიციულად ამ დღეს ჩარგალში ხელოვანი საფლავზე უამრავი ადამიანი იკრიბება. მიხა ხელაშვილს ჩვენ სტუდიაში სტუმრებთან ერთად გავიხსენებთ, რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან პოეტები თემურ ჩალაბაშვილი, ედუარდ უგულავა და სანდრო შანიძე. 20-დან 26 იანვრის ჩათვლით კი ევროპაში საშვილოსნოს ყელის კიბოს პრევენციის კვირეული აღინიშნება. როგორია სტატისტიკა ამ დაავადებისა მსოფლიოში და საქართველოში და რას მოიცავს კვირეული თემაზე უფრო რთულად ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი გიღურაძე და თამარ ალიბეგაშვილი, ეროვნული სკრინინგ ცენტრის გინეკოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი. და განთიადში დაიწყება რუბრიკა სწორად მეტყველების შესახებ, მეტყველების კულტურის შესახებ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ფილოლოგიის დოქტორი თეა ბურჭულაძე და ჟურნალისტიკაში დაშვებული ყველაზე ხშირი შეცდომების შესახებ ვისაუბრებთ. ასეთ იქნება 23 იანვრის დილის განთიადი, ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი და შემდეგ მოძღვართან ერთად დაგებრუნდებით, დაგველოდით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში დილომშვიდობის საყვალას, ვინც ახლა შემოგვიერთდა და როგორც დაგვირდით, წარმოგიდგენთ სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახურს, მღვდელ გიორგი ვაშალომიძის. დილომშვიდობის ამამო დაგლოცეთ. დილამშვიდობის ღმერთმა დააგლოცოთ და კეთილდღეობა მოგმადლოთ. უპირველეს ყოვლისა ვისარგებლოთ შემთხვევით წელს პირველად ვარ თქვენს ეთერში და თქვენს და თქვენს ტელემაყურებელსაც მივულოცავ განვლილ სასწაულებს როგორც საეროს ისე საეკლესიოს და რა თქმა უნდა უმთავრესად ქრისტეს შობის მადლი იყოს მფარველი თქვენი და თქვენი ტელევიზიისა და სრულიად ჩვენი ქვეყნის. დიდი მადლობა თქვენს გილოცავთ მამაო. დიდი მადლობა რომ ახერხებთ ხოლმე და მობრძანდებით ჩვენთან სტუდიაში და ესე საინტერესოდ საუბრობთ. რაც შეეხება დღევანდელ საუბრის თემას, ეს არის ეკლესიური ცხოვრება და თანამედროვეობა. თემა რომელიც ალბათ ყველაზე უფრო მეტად გვაინტერესებს ადამიანებს, როგორ უნდა მოხდეს თანაცხოვრება, მოკლედ ეკლესიური ცხოვრებისა და თანამედროვეობის შერწყმა. უპირველესად დავიწყებ კითხვით თუ რა არის ზოგადად ეკლესია და რას ნიშნავს ეკლესიური ცხოვრება? დიახ. ნამდვილად ცენტრალური საკითხია შეიძლება ითქვას ადამიანის ცხოვრებაში წარმოუდგენელი საკითხი. ეკლესია თვითონ ტერმინი მოგეხსენება თქვენო ბერძნული წარმომავლობისაა, ეკლეოს ბერძნულად ნიშნავს მოვუწოდებ, მოვუხმობ ეს ერთი და ასევე ნიშნავს ის კრებულსაც. ანუ კრებული გამოხატავს რომ ეს არის ადამიანთა კრებული, რომლის თავიც არის ქრისტე. რაც შეეხება აი ამ მოვუხმობ, მოვუწოდებ, აი ეს ამ ტერმინის ასე ვთქვათ საფუძველი გახლავთ სახარებისეული იგავი, რომლის თანახმადაც ბატონმა ერთ-ერთმა ადამიანმა თავისი ძის ქორწილში დაპატიჟა ადამიანები და ამ დაპატიჟების შემდგომ ზოგი მიდის ამ ქორწილში, ზოგი არა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყოველი ადამიანი დაპატიჟებულია ეკლესიაში, ამ მაცხოვნებელ წიაღში, მაგრამ მივალ თუ არა ჩვენ, ანუ ამ მოწოდებას, ამ დაპატიჟებას ჩვენ დადებითად შევხვდებით თუ არ შევხვდებით და მივალ თუ არა, რა თქმა უნდა ჩვენზეა დამოკიდებული. აი ამიტომაც ეწოდება ეკლესიას დედა ეკლესია და ეკვიპრიანე კართაგენელი ეს უდიდეს მოძღვარი ბრძანებს რომ ვისთვისაც ეკლესია დედა არ არის, მისთვის ღმერთი მამა ვერ იქნება. შესაბამისად ეკლესია ეს გახლავთ მაცხოვნებელი წიაღი, რომლის წიაღშიც ღვთელმოქმედებს თავად სულიწმიდა და თავად განკაცებული ღმერთი გვანიჭებს ჩვენს ხონებას. ერთადერთი გადარჩენის გზა სწორედ ეკლესიის წიაღში მდგომარეობს. მაგრამ ეს ერთი არის ეკლესია და მეორეა რას ნიშნავს იყოს ადამიანი ეკლესიის წევრი. რას ნიშნავს ეკლესიურობა ზოგადად? ტერმინი რო განმარტოთ ეკლესიური ცხოვრება. დიახ, აი რას ნიშნავს ეკლესიური ცხოვრება? დიახ, აი ეკლესიაში შესვლით მარტო ადამიანი ეკლესიური ვერ გახდება. აი ხა თქვენ წარმოიდგინეთ რომ ხა ადამიანს ესეთი შედარება რომ მოვიყვანოთ ადამიანი ქირურგიულ კაბინეტში რო შევიდეს ის ქირურგი ვერ გახდება. ამით თქვა თან საკლასო ოთახში რო შევიდეს ამით მასწავლებელი ვერ გახდება, ხო? თითეული პროფესია ვლინდება პროფესიის შესაბამისი საქმიანობით. ასეა რა თქმა უნდა და აღმატებულად ასეა ქრისტიანობაც და ეკლესიურობაც. ეკლესიური ადამიანს ეწოდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა იგი არის საქმით გამომხატველი ეკლესიური ცნებებისა. ანუ როცა იგი ცდილობს რომ დაიცვას ეკლესიური ცნებები, ის ცნებები რაც თავად ღმერთმა მისცა ადამიანებს. აი ჩვენ სამწუხაროდ ხდება შემთხვევები, როცა ადამიანები ეკლესიაში დადიან, თქვათ, შეიძლება წლების განმავლობაშიც კი, მაგრამ მათი გაზრდა არ ხდება. და ისინი როგორც ანუ ეკლესიაში გონიათ რომ მარტო ეკლესიაში ღმერთი აი მოდიან, თქვათ, ნახსარებას აბარებენ, ეზიარებიან კიდეც, მაგრამ როგორც კი ტაძრიდან გადიან, მსახურებიდან გადიან, ისეთი ადამიანები ხდებიან, როგორც ტაძარში მოვიდნენ. რა თქმა უნდა, ეს ეკლესიურობა არ არის. ეკლესიურობა უპირველეს ყოვლისა ნიშნავს ეკლესიურ აზროვნებას და ეკლესიური აზროვნება დაფუძნებულია იმაზე, რომ შენ დღეს რაც ხარ, ხვალ უკეთესი უნდა იყო. შენ თქვათ გუშინ როცა განეკითხავდი, დღეს უნდა ეცადო და იგივე ცოდვა აღარ გაიმეორო. გუშინ თუ კი
ბილციტყვაობდი დღეს იგივე ცოდვა უნდა ეცადო და აღარ გაიმეორო და ასე ნელ-ნელა წარემატო ღვთისკენ ვინაიდან აი თავად მაცხოვრებ ბრძანებს რომ შეიცან ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გათავისუფლებ თქვენ და გათავისუფლებაში სწორედ ცოდვებისგან გათავისუფლება იგულისხმება შესაბამისად აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეკლესიური ცხოვრება აბსოლუტურად უნდა იგრძნობოდეს ნებისმიერ ადგილას სადაც არ უნდა იყოს ადამიანი ადამიანი ცოდვას როდის სჩადის როცა მას ღმერთი არ ახსოვს გამორიცხული ადამიანს ღმერთი ახსოვდეს და მან შესწოდოს სწორედ როცა ის თქვათ ტაძრის გარეთ არის თუ თქვათ სამსახურში არის თუ თუნდაც სახლში არის თუ მეგობრებთან არის და ასე შემდეგ იმ მომენტში როცა მას ღმერთი არ ახსოვს ის ცოდვას ჩადის შესაბამისად აი როგორც გრიგოლ ღვთისმეტყველები ბრძანებს დასაბამ და დასასრულ ყოვლისა საქმისა და სიტყვისა შენს ღმერთი იყავნ ანუ ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ყოველი საქმის ყოველი სიტყვის წინ აი ეს უნდა გავსაჯოთ უპირველეს ყოვლისა რომ ჩვენი სიტყვა და საქმე ესათნოება თუ არა ღმერთს ეს არის უმთავრესი და უნიშნელი იმიტომ რომ ციტაი ხშირად ჩვენ ისეთი რამ გვინდა ჩვენი თავისთვის რაც ჩვენთვის ზიანის მომტანია ამიტომ აი მამაო ჩვენოში ჩვენ ყოველდღე ვიტყვრობთ იყავ ნება შენი ვითარცთა შინა ეგრეცა ქვეყანაზე და ეს რას ნიშნავს რომ შენი ნების შესაბამისად წარმართე ჩემი ცხოვრება აი ეს არის სწორედ ეკლესიური ცხოვრების უმთავრესი ასე ვთქვათ ასპექტები მამა გიორგი 21 საუკუნე გავიდა მას შემდეგ რაც მაცხოვარი განკაცდა და ამ ქვეყანაზე მოვიდა და მიუხედავად ამისა ყველა დროში ის არის ყველას თანამედროვე 21 საუკუნეში ვცხოვრობთ და დღესაც ასეა რომ მაცხოვარი არის ჩვენი თანამედროვე თუმცა მიუხედავად ამისა რატომღაც ქრისტიანებს მიიჩნევენ ხოლმე ჩამორჩენილებად ასე ამბობენ და საწყენია მაშინ როდესაც ჩვენ ვთვლით რომ არაფერი ამაში ჩამორჩენილობა არ არის რატომღაც საზოგადოების ნაწილი მაინც ეკლესიურ ადამიანს ღრმად მორწმუნეს მიიჩნევს ხოლმე ჩამორჩენილად. Როგორ ფიქრობთ, როგორც მოძღვარი, რატომ ხდება ესეთი დიფერენცირება ადამიანებისა? თუ ის არის ეკლესიური, რატომ მიიჩნევა რომ არის ჩამორჩენილი, როდესაც რაღაც ცოდვებზე უარს ამბობს და ვითომ წარმატებულ და თავისუფალ ადამიანად რატომ მიიჩნევა ის, ვინც უხეშად რომ თქვა ყველაფერზე წამსვლელია და არაფერი არ აკავებს? თქვენ ძალიან სწორი აქცენტებით დასვით ეს შეკითხვა, ვინაიდან მართლაც ყოველ დროში ქრისტიანობასთან ჰქონდათ ყოველი დროის ასე ვთქვათ თანამედროვეებს გარკვეული პრეტენზიები და არათუ პრეტენზიები ბრძოლაც ქრისტიანობის წინააღმდეგ და იმ ღირებულებების წინააღმდეგ, რასაც ქრისტიანობა აფუძნებს. შორს რო წავიდეთ და სულ თავიდან დავიწყოთ, როცა თქვენ მოგეხსენებათ ქრისტე მართალია განკაცდა, მაგრამ ის საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ მიიღო და არ მიიღო სწორედ იმ საზოგადოებამ, რომელსაც ყველაზე მეტად უნდა მიიღოთ, რომელთაც ჰქონდათ წინასწარმეტყველება, სწავლება, რომ მესია განკაცდებოდა, გულისხმობ ისრაელერს და მათ წიაღში, მათ ქვეყანაში განკაცდა ღმერთი, მაგრამ მათ ჯვარს აცვეს, ხო? ანუ დასაბამიდან, ქრისტიანობის დასაბამიდან თვითონ ქრისტეს ასე ვთქვათ, ქრისტეს წინააღმდეგ იყო აღზრული ბრძოლა საზოგადოების წინააღმდეგ. ამიტომაც არის, რომ მაცხოვარი როცა იოანეს სახარებაში წუთისოფელზე საუბრობს, ის ამბობს, რომ წუთისოფელს ზულს ის და შესაბამისად ზულს მისი მიმდევრები. რატომ? იმიტომ რომ წუთისოფელი, ანუ აქ წუთისოფელში იგულისხმება იმ ადამიანთა უმრავლესობა, რომლებიც გაუყუმართებული აზროვნებით ცხოვრობენ. წუთისოფლის აზროვნება არ არის შესაბამისობაში ქრისტიანულ აზროვნებასთან. ვინაიდან წუთისოფლის აზროვნება ჩვენ ცოდვისკენ გვიბიძგებს, ხოლო ქრისტიანული აზროვნება სიწმინდისკენ გვიბიძგებს. შესაბამისად, ეს ორი რამ დაპირისპირებული ერთმანეთთან. თუმცა მეორე მხრივ აი საოცარია ის, რომ მაცხოვარი სწორედ რომ წუთისოფლის სახსნელად მოვიდა. ანუ განკაცებულმა ღმერთმა თავისი გამომხსნელობითი მადლმოსილება ყოველი ადამიანს აღასრულა აბსოლუტურად. სასუფეველის კარი ღია ყველასთვის. ქრისტიანობაში თქვენ მოგეხსენებათ არ არსებობს ეროვნება, არ არსებობს რაღაცა სოციალური თუ სხვადასხვა რაღაცა პოლიტიკური თუ ასე შემდეგ მდგომარეობა. ხო, ქრისტეს სასუფეველის კარი ყველასთვის ღია და ამ მის დასამკვიდრებლად ერთადერთი რამ არის საჭირო, რომ ადამიანმა შესაბამისი ქმედებით ქრისტიანული ცნებების აღსრულებით ასე ვთქვათ, დაიმკვიდროს და შევიდეს იქ. ისიც უნდა ვთქვა ჩვენ, რომ ქრისტიანობა არის რელიგია, რომელიც ღმერთმა დააარსა. აი ჩვენ
დღეს ხვდებით რაღაც ესეთ არასწორ თქო აქცენტებს ადამიანებს რაღაცა ეკლესია ბოდიში ვიტყვი, მაგრამ რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციის რაღაცა მაგვარი რაღაც დაწესებულება გონიათ და ეს ასე ნამდვილად არ არის. ეკლესია თქვენ ეს არის თავად განკაცებული ღმერთის სულიწმიდის მადლით დაარსებს, თქვენ იცით რომ ქრისტიანული ეკლესია სულთმფენობის ჟამს დაარსდა სწორედ და მისი თავი ადამიანი არ არის, ეკლესიის თავი არ არის, არც მღვდელი, არც ეპისკოპოსი, არც პატრიარქი, ეკლესიის თავი თავად განკაცებული ღმერთია, ხო, თავად ქრისტეა. ჩვენ ყოველნი შემდგომ იერარქიულად ვართ წევრნი ამ ეკლესიისა, მაგრამ თავი ქრისტეა. შესაბამისად, როგორც ქრისტეა უცვალებელი, ასევე ეკლესიაც უცვალებელია. საეკლესიო მოძღვრება უცვალებელია. არ შეიძლება და ქრისტიანობაში არასდროს არ იყო ის, რომ პირველ საუკუნეში რაღაცას ქადაგებდეს ქრისტიანობა და მეხუთეში სხვას. მერვეში ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ის ღირებულებები, რაც მას ხოვარმა შთანერგა ეკლესიაში, არის მუდმივი, არის მე მეცაც გეტყვი თქვენ, რომ დროს კი არ ემორჩილება ქრისტიანობა, პირიქით დრო ემორჩილება მას. დროის მდინარება ქრისტეს მიმართებაში აბსოლუტურ უდროობად გარდაიქმნება ხოლმე. შესაბამისად ქრისტიანობა არის ყოვლად უცვალებელი და ვინც კი სცადა რომ ვთქვათ აი რაღაცა ქრისტიანული მოძღვრება რაღაცა თანამედროვეობის ეგრეთ წოდებულ მოთხოვნებს დაემორჩილებინა, ყველა გავიდა მწვალებლობაში, არასწორ მოძღვრებაში და ასე შემდეგ და ასე. მაგრამ მეორე მხრივ ეს არნიშნავს იმას, რომ ქრისტიანობა აი როგორც უნდათ რო თქვენ სწორედ ბრძენ წარმოაჩენენ რომ რაღაცა ჩაკეტილია, ქრისტიანობა ეკლესია ჩაკეტილია, რაღაცა არ თანაეზიარება რაღაცა თანამედროვეობის მიზეზი, ეს რა თქმა უნდა არასწორია. ჩვენ აი თუ კი გადავხედავთ საეკლესიო ისტორიას, ეს ასე არასდროს არ ყოფილა. ეკლესია ყოველთვის ითვალისწინებდა და დღესაც ითვალისწინებს თანამედროვეობის გარკვეულ სტანდარტებს და მოთხოვნებს. ოღონდ აქ ზღვარი იდება და რაში იდება ზღვარი? თუ კი შენ ნებისმიერი ხა 21 საუკუნე იქნება ეს, თუ მე-17 იქნებოდა, თუ მე-12, თუ კი შენ ეპოქა ცოდვას გთავაზობს და ამ ცოდვის დამკვიდრებას, ასე ვთქვათ, უწევს რეკლამას თანამედროვე ტერმინით, რომ რა თქმა უნდა ეკლესია ამას ვერ თანაეზიარება. ეკლესია ვერ იტყვის ცოდვაზე, რომ ეს შეიძლება, არა და თანამედროვეობის ისეთ აი ერთ-ერთი ყველაზე ძალიან ცუდი ტენდენცია გახლავთ ის, რომ ცოდვის დამკვიდრება უნდათ როგორც ჩვევა. აი მაგალითად თუ კი აი მაგალითად ერთი მაგალითი რო ავიღოთ, ხო? თუ კი ადამიანი მაგალითად აი მრუშობს, ამბობენ რომ ეს მისი უფლებაა და თქვათ აი რაღაცა სთავაზობენ თუნდაც ეკლესიას, რომ რაღაცა ეს ნორმად მიიღონ და ადამიანის რაღაცა ბუნებრივ მოთხოვნილებად, მაგრამ რა თქმა უნდა ეკლესია ამას ასე ვერ იტყვის, ბუნებრივი მოთხოვნილება ივან დამასკის ძალიან შესანიშნავად აქვს, რა თქმა უნდა, ბუნებრივ მოთხოვნილების დაკმაყოფილება პირუტყვებსაც შეუძლიათ და ისინი ასეც აკეთებენ კიდეც და როცა უნდათ და სადაც უნდათ იმას აკეთებენ, იმას ჩადიან და ამის გამო ისინი არც იჯებიან და არ ჯილდოვდებიან, იმიტომ რომ პირუტყვები არიან და როცა გარდაიცვლებიან, რა თქმა უნდა, და ადამიანი რომელიც ღვთისხატად არის შექმნილი, წარმოვიდგინეთ თქვენ რომ მას სწორედ განწმენდილობითი ცხოვრება მოეთხოვება. ამიტომ ვერასდროს ვერ იყვის ეკლესია ცოდვაზე რომ ეს რაღაცა ნორმაა. და აი კიდევ ერთი არის ისეთ აი იგივე მაგალითად აი თანამედროვეობის მიღწევები, თქვათ, ცივილიზაციის მიღწევები, რაც 21 საუკუნეში ჩვენ გვაქვს და სახეზეა, ხო? თუ კი ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ცოდვას არ თანაემსახურება, რა თქმა უნდა ეკლესია მას მიესალმა. მაგრამ თუ კი ეს ყველაფერი ცოდვის მსახურებაში, ეკლესია მას უპირისპირდება, ეკლესიური აზროვნება მას უპირისპირდება. და კიდევ ერთ ტენდენციას საქმე ეს სხვადასხვა ეს ტენდენცია, რასაც ახლა ვიტყვი, არ არის მარტო თანამედროვეობის პრობლემა, ყოველთვის ასე იყო ეს. ადამიანები როგორც კი რამეს მიაღწევენ საკუთარი გონებით, ფიქრობენ რომ ეს მიღწეული მათი გონების და მათი დამსახურებაა და ცდილობენ რომ დედამიწაზე შექმნან სამოთხე ღმერთის გარეშე. რაც არასდროს არ დავაკვირდეთ დღევანდელ დღეს, ხო თქვათ, აი რაღაცას მიაღწია კაცობრიობა, კომპიუტერი, ტელეფონი, ტრანსპორტი და ასე შემდეგ და ახლა რა თქმა უნდა ყველაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ ზოგადად სოფლიო საზოგადოება ცდილობს რომ ეს ყველაფერი ღვთისგან გამოყოს. არა და აი როგორ არის საკუთარი შრომის შედეგად წარმოაჩინა. არა და აი წარმოიდგინე აი როგორ არის ქრისტიანობაში, რომ როცა აი მაგალითად ადამიანი არის არქიტექტორი და მან ააგო ძალიან ისეთი გრანდიოზული შენობა, ხო? რა თქმა უნდა არქიტექტორის ნიჭი აქ არ არის თქვათ მისაჩქმალი, მაგრამ ის გონება, რომელიც
ღმერთმა მის არქიტექტორს სწორედ ამ გონებამ ააგო ეს შედევრი, ხო? შესაბამისად ის კომპიუტერი გამოიგონა ადამიანმა თუ ტელეფონი თუ თქვათ ავტომობილი თუ თვითმფრინავი თუ ასე ეს ყველაფერი ადამიანის იმ გონებამ შექმნა, რომელიც მას ღმერთმა მიქცევა. შესაბამისად ღმერთია მაინც ამ ყველაფრის შექმნელი და აი ამას ამბობს ქრისტიანობა. კიდევ ერთხელ როგორც კი კაცობრიობის ისტორიამ დაადასტურა, როგორც კი სადა ადამიანმა რომ ეს ყველაფერი საკუთარი თავისთვის მიეწერა ეს მას არ გამოვიდა. აი ამის მაგალითად ჩვენ მოვიყოთ თუნდაც აი წარღმამდელი საზოგადოება, აი რატომ მოხდა წარღვნა, ხო? იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ 60 და მათი აზრით 60 იყო გახსნილებაში ცხოვრება, შეექმნათ და იქ ღმერთი თქვათ იქ ღმერთი არ ყოფილიყო, მაგრამ ეს არ გამოვიდა და მოისრა სულიად კაცობრიობა და 8 ადამიანი გადარჩა მხოლოდ და 8 ადამიანი გაამრავლა მე ღმერთმა შემდგომში კაცობრიობა. ხო, რატომ მოისრა სოდომი და გომორია რა? იმიტომ რომ ამ ადამიანებმა გადაწყვიტეს რომ ღვთის გარეშე შეექმნათ რაღაც თავისი 60 ეგრეთ წოდებული, რომელიც მათივე აზრით გარყვნილებასა და უზნეობაზე იყო. ისიც აი ეს ან ცოდვასთან თანაზიარობაში ღმერთი ვერაზოს ვერ იმყოფებს. ამიტომაც მოისრა ის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი დღევანდელ საზოგადოებას მე ვფიქრობ, რომ მეტნაკლებად დგას ამ საშიშროების წინაშე, რომ ეს აი არასდროს არ უნდა ჩავთვალოთ ჩვენ, რომ ის რასაც ადამიანები აკეთებენ, ან რაც ადამიანებმა მიაღწიეს რაღაცა საკუთარი, ასე ვთქვათ, აზროვნების და საკუთარი გამონგრევლობის შედეგია. აი მეცნიერება ავიღოთ თუნდაც, ხო, აი ვიცით რომ ძალიან ესე იგი დიდ სიმაღლეებზე ავიდა დღეს მეცნიერებამ და ძალიან ბევრს საუბრობენ იგივე მეცნიერებისა და რელიგიის თანხვედრაზეც და მათ შორის დაპირისპირებაზეც. მაგრამ საინტერესო რა გახლავთ იცით რომ აი როცა ამბობენ მაგალითად აი მეცნიერებამ რაღაც აღმოაჩინა თქვა, ხო? იცით ეს არასწორი ნათქვამია და რატომ? მეცნიერება რაიმე კი არ აღმოაჩინა. მეცნიერებამ უბრალოდ გამოავლინა ის რაც იქამდე საუკუნეებით ადრე ჩადო ღმერთმა. აი მაგალითად ისტორია შენიშნა. რა თქმა უნდა, აი ცოტა უკან რომ დაუბრუნოთ ადრეულ ხანაში, აი ნიუტონის კანონს რო ეძახიან ეგრეთ წოდებული მიზიდულობის ძალას, ხო? და ეხლა ვიცით ეს ცნობილი ისტორია ნიუტონმა როგორ გაიგო რომ ეხლა ყველაფერი მიწისკენ მიზიდება მიზიდულობის და ამას ეწოდებენ ნიუტონის კანონს, მაგრამ საქმე რა შეიძლება ნიუტონმა ეს რაღაცა კი არ გამოიგონა და აღმოაჩინა. ნიუტონმა უბრალოდ მიხვდა ის, რაც ღმერთმა სამყაროს შექმნის თანავე ჩადო, თქვათ, დედამიწაში და ზოგადად კოსმოსში, ხო? და ყოველი, ასე თქვათ, მიღწევა მეცნიერული კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, არის უკვე არსებულის გამოვლინება, რომ ადამიანი ამას მიხვდა საუკუნეების შემდეგ და აი ის რომ ადამიანმა აი ზოგადად ადამიანი შემოქმედი არ არის და არის ირიბი შემოქმედი. მან შეიძლება რაღაცა გააკეთოს, მაგრამ გააკეთოს იმ გონებით, რომელიც მას ღმერთმა მისცა. შესაბამისად, მაინც ყოველივე შექმნელად ღმერთი სახელად. მეცნიერები თავად ვამბობენ, რომ ამის იქით უკვე ღმერთია, როდესაც ხვდებიან, რომ მათი გონება მეც ვერ წდება. მამა გიორგი, თანამედროვეობას რომ დაუბრუნდეთ, ისე როგორც მოძღვარი, როგორ ფიქრობთ, ყველაზე ხშირად რა გამოწვევების წინაშე დგას თანამედროვე ადამიანი, აი ეს ეპოქა რა ღირებულებებს თავაზობს ქრისტიანებს და რამდენად მართებულია ეს ღირებულებები, რამდენად მისაღებია ეს ქრისტიანებისთვის? დიახ, ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კითხვა გახლავთ, იმიტომ რომ ყოველი როგორც ჩვენ უკვე ზემოთ ავნიშნოთ, ყოველი გარკვეული რაღაცა ეპოქა რაღაც ღირებულებებს თავაზობდა. აი დღევანდელობაზე როცა ვისაუბროთ, ხდება გარკვეული ღირებულებების დამახინჯება და არასწორად მიწოდება ადამიანზე. ჯერ აქედან დავიწყოთ, რომ საერთოდ აი საინფორმაციო ბუმის ეპოქაში ვცხოვრობთ და ყოველ ინტერნეტის საშუალებით თუ ტელევიზიის თუ მასმედიის ზოგადად ხათ ბეჭდური მედიის საშუალებით ჩვენ უამრავი ინფორმაციას ვიღებთ ყოველდღიურად, ყოველ წუთიერად შეიძლება ითქვას, ხო? და ძალიან ძნელია ამ ინფორმაციების გაფილტრვა და ხათ არადა აი ქრისტიანობაში უმთავრესი არის ის, რომ მოხდეს განრჩევა კეთილისა და ბოროტისა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამისთვის საჭიროა ის, რომ ადამიანმა ისწავლოს გაანალიზება მოვლენა. ანუ მარტო ის კი არა რა მოხდა და აი თუ კი დავაკვირდებით დღევანდელ საინფორმაციო საშუალებებს, ყველაფერი აგებულია სკანდალზე. აი სკანდალ ხანდახან მეღიმება კიდეს ესე იწყებენ საინფორმაციო საშუალებებს, სკანდალი ნომერი პირველი, ნომრავენ კიდეს სკანდალი ნომერი და ანუ აქედან გამომდინარე რა წარმოჩნდება, რომ ინფორმაციაში დღეს აინტერესებთ უფრო მეტად სკანდალი, ანუ ინფორმაციულობის სკანდალი და არა ინფორმაციის თუნდაც მართებულობა და მე ამ მართებულობის გააზრება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მithomades თანამედროვე ეპოქაში, რომ ადამიანს ჰქონდეს აი ეს რაზეც აი ჩვენი უწმიდეს ხშირად საუბრობს ხოლმე ანალიტიკური აზროვნება. ანუ მან გაიაზროს ეს ინფორმაციას რომ იღებს, თქვა რა წყაროდან მოდის, ანუ უცბად არ
არ მოხდეს რეაგირება ჩვენ მე სოციალურ ქსელებში ხედავთ ხოლმე რომ რაღაცა ესე იგი რაღაცას იტყვის და რაღაც წყარო არ ვიცით საიმონდის ინფორმაცია და უცბად ატყდება ხოლმე ლანძღვა ერთმანეთის შეურაცხყოფა ერთმანეთის გინება და ასე შემდეგ და ასე რაც რა თქმა უნდა არასწორია იმიტომ რომ ჯერ შენ არის ის ინფორმაცია სწორია ჯერ უნდა გაარკვიო მართებულობა ინფორმაციისა და როცა გაარკვიო მე უნდა გაანალიზო ის და დაასკვნა მხოლოდ ამის შემდეგ უნდა გამოიტანო აი ერთ-ერთი ასევე და ზოგადად ახლა ამასაც მინდა შევეხო რომ აი ეს სოციალური ქსელი ამის რაღაცა ძალიან ცუდი ასპარეზია ერთმანეთს ძალიან მძიმე შეურაცხყოფას აყენებენ ხოლმე ადამიანები აი გუშინ ქონდა სწორედ ამაზე საუბარი რომ აი როცა ადამიანი ჩვენ უნდა გვახსოვდეს აი მე მინდა თუნდაც მოწოდება ჩამითვალეთ ჩამოკარგებო რომ აი ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ როცა ადამიანს შეურაცხყოფას ვაყენებთ ღმერთს და რატომ ადამიანი ნებისმიერი ადამიანი ღვთისხატად არის შექმნილი. შესაბამისად, როცა შენ მას ლანძღავ იმასაც, ვის ხატადაც ის შექმნილი, ანუ ღმერთს. ხო? არავითარ ქრისტიანობა რაც არ უნდა ცოდვილი იყოს, რაც არ უნდა ცოდვებში იყოს, რაც არ უნდა ბოროტებაში იყოს, ადამიანი არასდროს არ განიხილავს ადამიანს როგორც ბოროტ ადამიანს ასე. ქრისტიანობაში არის ბოროტება ადამიანში. აი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, ხო არ შეიძლება აი ადამიანი რო ავად იყოს, ხორცელად ავად რომ იყოს. ხო არ შეიძლება ამის გამო ის გვეზღებოდეს და მას ლანძღავდეთ, ხო? ცოდვაც არის სულის დაავადება. ჩვენ როცა ადამიანი ცოდვას ჩადის, ის ადამიანი კი არ უნდა გვეზღებოდეს ამის გამო. ის ცოდვა უნდა გვეზღებოდეს, რომელსაც ის ჩადის და აი ეს ადამიანი პირიქით უნდა გვიყვარდეს და მის გამოსწორებას უნდა ვცდილობდეთ. ეს არის სწორედ ის აღმატებული სიყვარული მაცხოვარ როცა ბრძანებს სახარებაში მტერთა სიყვარულზე, ხო? თუ კიო თქვენი მოკეთეები გეყვარებათ, მარტო მაშინო მაცხოვარ ბრძანებს, მაშინ რითის ხო ფარისეველთაგანო, ავაზაკთაგანო მათაც უყვართ თავიანთ მოკეთეები, ხო? თქვენ მაშინ ასხოდებით, მაგრამ როცა თქვენი მტრები გეყვარებათ, ამის მაგალითად მაცხოვარმა დაგვიდო, ხო? როცა თავის მკვლელებზე და ჯვარ მცველებზე ლოცულობდა რა. მამა გიორგი, ვიდრე ჩვენი საუბარი დასრულდება, კიდევ ერთი კითხვა მინდა დავსვარ, რომლის პასუხიც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საინფორმაციო ომის ეპოქაში, როდესაც აბსოლუტურად ყველგან ძალიან კარგად მუშაობს ეს მანქანა. იგივე ჩვენი მეზობლები როგორ აყალბებენ საქართველოს ისტორიას, ტაძრების შემთხვევაშიც როგორც ცდილობენ რომ ჩვენი ხუროთმოწყობის ძეგლები მიითვისონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ დროს, როდესაც ყველა მხრიდან გვესმის ეს ყალბი ინფორმაცია და ჩვენ ვიცით როგორ მუშაობს ეს მანქანა, ერთი წვეთი არის სიმართლე და დანარჩენი შენიღბული. აი ამ შემთხვევაში ქრისტიანები რა საფრთხის წინაშე დგანან, როდესაც მათ აქვთ რაიმე კითხვა და პასუხს იღებენ არაკვალიფიციური პირისგან, მოდით ესე ვთქვათ. იღებენ არა მოძღვრისგან, არამედ ჩვეულებრივი ადამიანისგან, მეზობლისგან, ვითომ განსწავლულისგან, ვითომ მრევლისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორია სწორი ფორმა, როდესაც ქრისტიანს გიჩნდება კითხვა, ქრისტეს ირგვლივ, სად უნდა ეძებო პასუხი? სოციალურ ქსელში თუ სამეზობლოში თუ სამეგობროში თუ სად? თქვენი კითხვა თავისთავად პასუხის შემცველიც არის, იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ, ახლა ადამიანი რო ავად გახდეს, ახლა სკოლაში მიდის თუ საავადმყოფოში, ხო ვთქვათ? ან მოსწავლე როცა მიყავს, ვთქვათ და გინდა რომ სკოლაში წაიყვანო და სკოლის ნაცვლად რომ რა ვიცი, ახლა რესტორანში რო წაიყვანო, ვთქვათ, ხო? ანუ ნებისმიერი, ესე იგი, კითხვის პასუხი არის იმ, ვთქვათ, წიაღში, სადაც ამ კითხვის პასუხის გამცემელთა სპეციალისტები არიან და ასეა ზუსტად აი თქვენ ძალიან სწორი ბრძანეთ რომ მართლაც აი ადამიანები ჩვენ აი ხვდებით მოძღვრები ვარ და ხვდებით ხოლმე რაღაც ასეთ შემთხვევებს რომ რაღაცა თუნდაც მიდიხარ აი ხვდელი ოჯახში მიდის წარმოიდგინეთ აი გარდაცვლილია თქვათ ოჯახში და ისინი აი მტკიცებითი ფორმით გესაუბრებიან რომ ეს ასეა და როცა მოსეკეთ რატო არის ასე ამეხსენი ნუ ასე იტყვიან ან ჩვენი წინაპრები ასე აკეთებდნენ ასე ამბობდნენ და ნუ ეხლა ჩვენი წინაპარი სიტყვაზე ხა ჩვენი წინაპარი თუ სიტყვაზე წყალში გადახდა ჩვენც თუ გადახდეთ მაშინ თქვათ ჯერ ერთი მეორე საკითხიაც ჩვენი წინაპრები რას აკეთებდნენ და რას არა ეს რამდენად სწორად მოვიდა ჩვენამდე რა თქმა უნდა, როცა ასეთი საკითხების, ასე ვთქვათ, განხილვა უნდა ადამიანს და კითხვა, რა თქმა უნდა, ამის არსებობს წმინდა ეკლესია და მოძღვრები, ისინი უნდა მიბრძანდნენ ტაძარში, მათ ეხლა მათი სრული უნდა იყოს, მათი სრული თუ არ არის ეს ეხა მოძღვარს კი არა ქრისტეს არ მოусმინეს და ჯვარსაც ვეს და მოკლეს, ხო? და თუ კი მათი არჩევანი და მათი სრული არ არის რომ მართებულად გააკეთოს, მართებულად მოიქცეს, გაიგოს რა არის, გამოიკვლიოს, აი ამაზე ვსაუბრობდით ზემოთ რომ გამოიკვლიოს რა არის ჭეშმარიტი და რა არის სრულ, რა არის რწმენა
რომელიც სარგებელს მოუტანს მას და რა არის რწმენა, რომელიც ზიანს მოუტანს მას. თუ კი მას ამის გამოძიების სურვილი არ აქვს, რა თქმა უნდა ეს ასე იქნება, მაგრამ თუ კი აქვს, ამისთვის კიდევ ერთხელ არსებობს ტაძარი, არსებობს საეკლესიო მოძღვრება, სადაც ეს ყველაფერი უნდა გაირკვეს. დიდი მადლობა მამა გიორგი, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. რამის დამატება ხომ არ გსურდათ, მე მგონი შეგაწყვეტინეთ. ვიდრე 9 საათიანი ლოცვა მოგვიახლოვდება. აი სულ 1 წუთი ჩავეტევი რომ აი თანამედროვეობა ჩვენ ძალიან ბევრ არასწორ თქვათ გვთავაზობს რაღაც პოსტულატებს თავისუფლების შესახებ, ხა ეს საკითხებია, მაგრამ აი ზოგადად მინდა თქვა თავისუფლების შესახებ, რაღაცა უფლებების შესახებ, ზოგადად ჩვენ თუნდაც ოჯახის შესახებ, ამ ყველაფერს შემოკარგებო ეკლესიაში აქვს პასუხი გაცემული. ჩვენ ვცხოვრობთ გლობალიზაციის ეპოქაში, რა თქმა უნდა ეს შეუცვლელი პროცესია და ამას ვერავინ ვერ შეაჩერებს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ნებისმიერ ეპოქაში და მათ შორის დღევანდელ ეპოქაშიც ღმერთი იგივეა ზუსტად რაც პირველ საუკუნეში. აი დღეს ამბობენ თქვენ ალბათ გაგიგდათ რომ აი სადღარიანის მე-5 საუკუნეში რომ მამები იყვნენ, რო დაუსახელებ ხოლმე დავით სიტყვაზე დავით გარეჯელის მაგალითს რომ მოუყვან, გეტყვიან სადღარის ახლა ის წმენა და ანუ საქმე რაშია, იცით რომ ეს რასტი შევს, რომ ღმერთი მე-7 საუკუნეში სხვანაირი იყო და 21-ში სხვანაირია? რა თქმა უნდა არა. ხო, ანუ რეალურად ეს დროის ბრალი კი არა, ეს არის ადამიანების ბრალი, რომელიც ღმერთს დაშორდნენ და დროს აბრალებენ ყველაფერს. დიდი მადლობა მამა გიორგი. გაიხარეთ. 9 საათიანი ლოცვა მოგვიახლოვდა, ამიტომ უნდა დავასრულოთ საუბარი. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ სიონის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი გიორგი ვაშალომიძე იყო ჩვენი სტუმარი. 9 საათიანი ლოცვის შემდეგ კი მომდევნო სტუმრების დაგიბრუნდებით დაგველოდებით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთავ და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულით ამთავრობისა და დამამტკიცე მე.
ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთის არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ახლა შემოგვერდეთ და ვიდრე ჩვენს მომდევნო სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, უნდა შეგახსენეთ, რომ დღეს საღამოს რის ნახევარზე ერთსულოვნების ეთერში გადის გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის წამყვანიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება და თავად გვეტყვის, თუ ვინ იქნება მისი სტუმარი და რა თემაზე შეაჩერებს თქვენს ყურადღებას. დილამშვიდობისა, მამა გურამ. მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათს საღამოს რის ნახევარზე ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ადამ ახალაძე. ჩვენ ზვირფას მაყურებლებს შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 2301515 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე პირდაპირ ეთერის მსვლელობის დროს მოგწერონ მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. დიდი მადლობა მამა გურამ, ჩვენ წარმატებულ ეთერს გისურვებთ და განვაგრძობთ გადაცემას ძალიან საინტერესო თემით. ჩვენ გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ და კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ, რომ ქართველი სახალხო პოეტის შეფიცულთა რაზმის წევრის მიხა ხელაშვილის დაბადებიდან 25 იანვარს 120 წელი სრულდება. ამ თემაზე უფრო ვრცლად ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები გახლავთ პოეტები თემურ ჩალაბაშვილი, ედუარდ უგულავა და ბატონი შანდროსანიძე, წიგნის ავტორი, მიხა ხელაშვილის წიგნის ავტორი, რომელსაც ქვია სიტყვა ლექსებად ნაქარგი. დილამშვიდობისა ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობ ჩვენ. ბატონ სანდრო, თქვენით დავიწყებ და თქვენი წიგნით დავიწყებ. როდის დაინტერესდით მიხა ხელაშვილის ცხოვრებით და მისი მოღვაწეობით, როდის დაიწყეთ მისი შესწავლა? საოცარი ისტორია შემემთხვა 2005 წელს ხევსურეთში ხშირად დავდივარ ხოლმე და 2005 წელს შემთხვევით შოთა არაბულის ოჯახში წიგნების თაროზე შემთხვევით აღმოვაჩინე ედიშერ გიორგაძის პატარა ასეთი 12 ფურცლიანი
თხელი წიგნი ლექსების, რომელიც ამ პატივცემულმა ადამიანმა გამოსცა. რომ წავიკითხე, გამიკვირდა, რომ არავინ არ იცნობდა ეხლა იმ ხევსურეთის და ფშავის რამდენიმე სოფლის გარდა. და რატომღაც გამიჩნდა სურვილი, რომ გამომეძიებინა მოგვეყვლია. მოკლედ ბევრი ვარ გავაგრძელო. თითქოს ღვთის ხელი მართავდაო, აი ესე შევხვდი საჭირო ხალხს დავიწყეთ ამ ხელნაწერების ძიება და აღმოვაჩინეთ რაღაც ისეთი განძი, რომელიც არ მეგონა თუ კი იარსებებდა და ყველაფერს სულზე ვუსწრებდით რა. თითქოს აი მიხას შვილიც, ქალბატონი თამარიც, რომ ვნახეთ ბოლოს ქვემო ქედში ერთ რკინის ასე ვთქვათ ვაგონში ცხოვრობდა. აი ჩვენი გაცნობის ნახვის და იმ ხელნაწერების ასე ვთქვათ კიდევ მოპოვების შემდეგ მოკლე ხანში გარდაიცვალა და ესე მოგონებებიც აი რაღაც საოცრად ჩაგვივარდა ხელში თავისი მეგობრების, ახლობლების მოგონებები და ის ხალხი უკვე რამოდენიმე თვეში ცოცხლებია. ბატონო სანდრო, ამ წიგნში შესულია არა მხოლოდ ლექსები, არამედ მოგონებებიც მის შესახებ. მე ვიტყოდი, რომ აი როგორ რა განძიც არის მისი პოეზია, ასევე არის არანაკლები მოგონებები მიხაზე. ანუ აი ბატონ თემურს ეუბნებოდი, რომ მიხა არის სრულფასოვანი პოეტი, იმიტომ რომ არა მარტო პოეზიით, არამედ ცხოვრებითაც პოეტური და ასეთი რაინდული ჰქონდა. მე პირიქით აი ვიტყოდი, რომ აი მან უფრო გადააჭარბა კიდევაც მისმა ცხოვრებამ და რაინდობამ რა. და სიკველი, სამშობლოს სიყვარულმა, ღვთის სიყვარულმა. ესე ვიტყოდი. როგორც პოეტი ბატონ თემურ, როგორც პოეტზე მინდა გკითხოთ, როგორ შეაფასებთ მის შემოქმედებას. მიუხედავად იმისა, რომ 25 წელი იცხოვრა, იმდენი რა მოასწრო, იმხელა განძი დაგვიტოვა, იმხელა მაგალითი მოგცა პატრიოტიზმის. ძალიან ბევრი მაგალითი დაგვიტოვა. როგორ იყო ის როგორც პოეტი თქვენი გადასახედიდან? არავითარ მნიშვნელობა არ აქვს პოეტის ასაკს, იმიტომ რომ პოეტები აკუნდანვე იბადებიან და ლექსებს წერენ. აი ასეთი გამონაკლისია მიხა ხელაშვილი. შეღავათი ასაკით რომ განისაზღვრებოდეს, ზოგიერთმა პოეტმა, ერთი კარგი პოეტი ხუმრობდა, რომ პოეტის უკდავება და მწერლის პირდაპირ მნიშვნელობით გაიგო აღარ კვდებოდა. ეგ არაფერს არ ნიშნავს. მიხა ხელაშვილმა მოასწრო თავის სიცოცხლეში ისეთი შედევრების შექმნა, რომელთაც ის უკდავი გახლავთ და რაც დრო გადის ელვარება ემატება მის შემოქმედებას, მის პოეზიას. ახლა აი ძალიან დიდი მადლობა მე სახალხოთ მინდა უთხრა, თორემ ყოველთვის ვამბობ ამას მადლიერების დიდი სიყვარულით, რომ აი სულ გვიშლის ამაზე საუბარს, მაგრამ სანდრო შანიძემ აი რო იტყვიან მტვერწაყრილი მიხა ხელაშვილის სიცოცხლე ხელახლა გააცოცხლა და ამისთვის მინდა სახალხოთ უთხრა მადლობა. არც გამკვირვებია, იმიტომ რომ პოეტის მემკვიდრეა. სანდრო შანიძე გახლავთ ალექსანდრე შანიძის შვილი პოეტის, რომელსაც ბევრი ცნობილი ლექსი და მათ შორის შემოთქმილო მეგობარ, რომელიც გადაეცა აი თითქმის გადის აი ამდენი ათეული და კინაღა 100 წელი გავიდა, რომ ეს ლექსი ისეთ სიყვარულს და პატივისცემას იმსახურებს. აი სწორედ ეს იყო ალბათ სანდროსთვის ეს თავისი ძალიან საყვარელი ბაბუის და პაპის, აქ არცერთ არა აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გადამწყვეტი მნიშვნელობა ხშირად გამონთობენ ხოლმე დამსახურება, რომ სანდრომ სწორედ მიხა ხელაშვილს ის პოეზიას ჩაავლო ხელი. და ძალიან მინდა რომ ბევრი რომ არ გესაუბროთ, აი მიხასადმი ერთი მიძღვნილი ჩემი ლექსი წაიკითხოთ. სიამოვნებით მოგესალმებით. ცოტა ძნელია მიხა ხელაშვილისადმი მიძღვნილი ლექსის საკითხვა, დღეს მიხას დღეა და მიხას ლექსები უნდა იყოს აქ გაჟღერებული სიტყვაც არ მიყვარს, წარმოთქმული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ვცადეთ. გისმენთ. მე მაგთობ შენი რითმის ჯავარი, ჩემს გულში ეკხმა სვათეცხს აჩაღებს და ის რაც იყო შენთვის მთავარი, სულ სხვა ეგონათ ყდალთ და ყაჩაღებს. თვით შენი სუნთქვა უკვე ლექსია, დილის ცვარია ცისკრის გაღება, ვერ მოგერივნენ, თუმცა ეცადნენ მაგ შთაგონების დატუს აღებას, კითხულობ წუხვარ, ტირი მაღლდები, ჩანს ბედისწერას ვეღარ ვეხსნები, დღეს საქართველოს ვითქრივს ბალღები, შესციცინებენ შენი ლექსები. მე ამით გამოვხატე ეს დიდი სიყვარული. არაჩვეულებრივი ლექსია. არის ღმერთმა იცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი სიყვარული მიხასადმი მარტო ამ ლექსს არ გამოხატულა. და პატივისცემაც ჩანს ამ ლექსში.
და მე მიხარია რომ იმ ეპოქაში ცხოვრობ, სადაც მიხა ხელაშვილი დაიბადა და ასე ტრაგიკულად აღესრულა ერთ და იმავე დღეს. ბატონ თემურ, ვიდრე ბატონ ედვარდთან გადავიდოდე კითხვით, აქვე მინდა ვიკითხო. თქვენ ყოველთვის აღნიშნავთ 25 იანვარს, ხელოვანი ადამიანები მუდმივად იკრიბებიან აუცილებლად. ჩვენ და სამწუხაროდ ლევანდელი წელი ხომ არ იქნება გამონაკლისი წელს როგორ აღნიშნავთ მისი იუბილეის? არავინ არ უშლის იქ ასვლას კაცს, შეიძლება ვერ ავიდეს ადამიანი. ხანდისხან შემთხვევითი პიროვნებები უნდა პოეტი სახალხოა მიხა ხელაშვილი არავისი არ არის, ეგ ვერ გაიგეს, აი ყველაზე მეტად რაც გამოგცემს. ჯვერთმენებს ვეჭიდაოთ სხვა სიყვარულში, ახლა მიხა ხელაშვილზე ვის რა დამსახურება, აქ კი სხვა საკითხია, მაგრამ ახლა მადლიერი მკითხველი და შთამომავლები მიხას როგორ ყოველთვის ნავდიოდეთ. გარის გამონაკლისი რომ ვერ ავდივარ, მაგრამ თბილისში აღნიშნავთ. ვინ წაშალა ჩვენი რა ქვია ადგილი. მისი სახელი ყოველ შემთხვევაში არ იკარგება. როგორ გეკადრება და უფრო მეტი ის უნდა მივცეთ სივრცე. მისი ლექსები ბევრს მათ შორის მეც დიდი ხნის განმავლობაში ხალხური მეგონა და ალბათ საზოგადოების დიდ ნაწილს მისი ლექსები ხალხური გონია. ბატონო ედვარდ, თქვენთან გადმოვალ კითხვით. რა არის მთავარი ლაიტმოტივი მიხა ხელაშვილის ლექსებისა? ძირითადად რა თემატიკაზე წერდა ის? და თქვენ თუ არ ვწდები ლექსი უნდა წაიკითხოთ. ერთ-ერთი ცნობილი ლექსი, რომელიც ასევე ყველას ხალხური ეგონა და ძალიან დიდი ხნის შემდეგ გავიგეთ, რომ თურმე მისი ავტორი ყოფილა მიხა ხელაშვილი. ეს ხალხური ეგონა საერთოდ საზოგადოებასაც იშვიათი გამონაკლისის გარდა ეგონათ ხალხური ცნობილი სიმღერა შექმნილი არაერთი შეიქმნა. აი ამ ლექსზე სხვათა მიხას გარდა ყველას ხალხური ეგონა. ჩვენ გავიგეთ სტუდენტობის დროს ეს ბატონმა უახუშტი კოტეტიშვილმა გვითხრა ამის შესახებ და ბიოგრაფია მოგვიყვა და ახალი გამოცემული იყო მაშინ წიგნი. მახსოვს სტუდენტები ვიყავით ჩვენ და გავეცანით და გავიგეთ რომ აი ეს ლექსი ყოფილა მიხა ხელაშვილის. ეს არის პატრიოტული ლექსები, ძირითადად ძალიან დიდი სიყვარული ჩანს შენი ქვეყნის, სატრფიარული ლირიკაცა. კიდე უფრო ჩასაღრმავებელია სინამდვილეში. როგორც ცნობილია, დაიკარგა დიდი ნაწილი ლექსებისა და ხო განადგურდა, იმიტომ რომ შენახული ქონდა ადამიანს და დაწვა ნაწილი, რომ არ შეიძლებოდა გამოჩენა და ეშინოდა ხალხს. და თანდათან უკვე აი გამოჩნდა მაინც, იმიტომ რომ მართლა მისი საოცარი ცხოვრება ქონდა, იშვიათი სხაპრული რაღაცნაირად, ტრაგიკული და ეს პიროვნება დარჩება ყოველთვის ქართულ ცნობიერებაში და საზოგადოებისთვის ვერფას ადამიანად და პოეტად. ამ ლექსის თქმა, როგორც ჩანს, ძალიან ეჩქარებოდა, თავად ვამბობს, რომ თითქოს წინასწარმეტყველებს, რომ შორის 19 წლის იყო, როცა ეს ლექსი დაწერა, რა, ეს არის საინტერესო და აი წავიკითხავ ახლა, იმიტომ რადგან მისი ლექსო ამოგთქო მოხერო, თორო იქნება უკვდებოდე და შენ კი ჩემს სამახსოვროდ სააქაოზე რჩებოდე, გიმღერდნენ ჩემებს სწორები ფანდურის ხმასა ხვებოდე, ქვეყანამ ხიარულობდეს და მე საფლავში ვლპებოდე, ჩემო სახელო ამ ქვეყნა დიდხანსა მძიხსენებოდე, ჩემო ნათქვამნო სიტყვანო ნეტავი გაქვეყნდებოდე და ჩემო საფლავის კარო შენამც კი ახვავდებოდე, გულო დარდითა წეულო ნეტავარავ დაშავდებოდე, სახლო არ დაიშლებოდე, ცოლო არ გასთხოვდებოდე, ნეტავინ გულო კაცისავ ძლიერ არ დაღონდებოდე, ფიქრო შენ არა მტანჯავდე, როდისაც ჩავგონდებოდე, სულ ყველას გაუხარდება, რომ უდროვო დავკვდებოდე, იქნება იყოს მისთანა, რომ მას არ ვავიწყდებოდე, ჩემზე დიწიროს მწარე და ყოველთვის ვაგონდებოდე, ბევრჯერ მიტიროს გულითა მანამდის დავმიწდებოდე, ერთ ეგეც უნდა ვიფიქრო, ჩემს სიკვდილს ვინ იტირებსა, ვინ ჩამააბნევს ცრემლებსა, საქმეს ვინ გაიჭირებსა, მე ამას ვამბობ და ფიქრიც უთუოდ მინამდვილებსა, დედისმეც ჩემი სიკვდილი არავის აატირებსა, თუმც ნათესავნი და ძმანი აღარ აისხმენ ღილებსა, ბოლოს კი დავავიწყდები ყველა სხვა დაათირებსა, ცოლიც ძალიან მიტირებს ქვეყანას გააკვირვებსა, ცოტა ხნის შემდეგ
ისიცა სხვის საჭირს გაალხინებსა კიდევაც ვიტყვი დედის გულს მე ვერ ვინ გამაცილებსა სუ იმის გულში ვიქნები ძილსაც ვერ დაიძინებსა ვენაცვლე ძუძუთ გამზრდელსა გულით ის დამიტირებსა დედას უყვარვართ შვილები დედა არ გვახსოვს შვილებსა იმით აგვტანჯავს უფალი ყოველთვის გვაცოდვილებსა ეს არის ლექსი, რომლის დასრულების შემდეგაც ძალიან ძნელია თუნდაც კომენტარის გაკეთება. შეიძლება ერთი სიტყვა მინდა ვთქვა. ასეთი თავისუფლებას მივცემ და ასეთ იდეას გავაჟღერებ. შეიძლება ზოგიერთმა ჩარგლელმა და ფშაველმა არ მოიწონოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს მიხა არ იყო არც მხოლოდ ჩარგლის და არც ფშავის საკუთრება. მე ვფიქრობ, რომ უპრიანი შეიძლება იყოს, ვიფიქროთ და ვიმსჯელოთ ამაზე, მიხას გადასვენება უკანა ფშავში. ეხლა იგი დაკრძალულია დედის საფლავზე ჩარგალში. იმიდან გამომდინარე, რომ ეს აუცილებელი იყო, სხვაგანაირად არ გამოვიდოდა, თავისმა დამღამე ჩამოასვენა ცხედარი ჯორზე ხურჯინზე აკიდა დანაწევრებული და ისე ჩაიტანა ჩარგალში. ამიტომ ვფიქრობ, არ ვიცი ეს სამსჯელოა და მე კარგი იდეა. უკანა ფშავი გავაცოცხლოთ, ეხა ჩარგალს იმხელა ბუმბერაზი ყავს იქ, რომ ვაჟა ფშაველა ფარავს არ მარტო საქართველოს არა და ვფიქრობ ამაზე სამსჯელოა, ეს ჩემი იდეაა მოკრძალებული. რა ვიცი ვიფიქროთ ამაზე, რომ უკანა ფშავში მისი ცხედარი გადაასვენეს. სადაც მისი სოფელი იყო ახადი, შეიძლება ახადში არა, მაგრამ იმ ხევში, ახადის ასასვლელში სადმე ეს სამსჯელო თემა მინდა ეს სხვათა შორის მის შემოქმედებაზე რომ ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო მისი შემოქმედება არ იქნებოდა ალბათ ესეთი ტრაგიკული და მძიმე რო არ გქონოდა მას ასეთი მძიმე ცხოვრება და მისი ცხოვრებას რომ გავიხსენოთ როგორ მოხდა ისე რომ მას საკუთარი შვილი ერთხელ ყავდა თუ არ ვცდები ნანახი ისიც შორიდან საკუთარ შვილთან ურთიერთობითაც კი ვერ იჯერა გული და მუდმივად იდევნებოდა და თქვენ აღნიშნეთ კიდეც რომ როდესაც ის გარდაიცვალა და მისი გარდაცვალებაც როგორი ისეთი ჩვენთვის სამარცხვინო ჩვენთვის სამარცხვინო საკუთარმა მეგობრებმა როგორ მოკლეს და დასაფლავების საშუალებაც კი არ მისცეს ამ ჩარგლებს რაღა დაემართათ კაცო რომ ესე გაიმეტეს კაცი მაგრამ ახლა ვაჟას ჩარგალზე კი არ არის ლაპარაკი უბრალოდ იქ ცხოვრობდნენ თორე კვლელი ყველგან ცხოვრობს რა თბილისში არ ცხოვრობენ და წიწამურში უნდა ყოფილიყვენ მაინც და მაინც საბჭოთა მანქანა კარგად მუშაობდა კარგად მუშაობდა მაშინის მანქანები და ეს ახალგაზრდა ყმაწვილი კაცი უნიჭიერესია ესე იმსვერპლა აი იმ დრო და არაფერი მაგას ცუდი არ იქნება ჩემო სანდრო ბატონო რომ და გავაცოცხლოთ უკანა ფშავი ამილია და გაცოცხლდება რა არის ხა ყოველ წელს ხალხი მატულობს და მატულობს აი მიხაობაზე თავისით ადიან აი გზაშიც ბატონი თემური მეუბნებოდა თავის მეგობრებზე ამიტომ ვფიქრობ რომ ეს აუცილებელია ჩემი მოკრძალებული აზრია და სხვათა შორის ეს აი თქვენი ძალიან დიდი დამსახურებაა რომ იციან ადამიანებმა ვინ არის მიხა ხელაშვილი გაიგეს იციან მისი ლექსების შესახებ მისი ცხოვრების შესახებ დაინტერესდნენ აი თქვენ როდესაც აღნიშნეთ რომ ეხლა და ეხლა უფრო ადიან იმიტომ ადია რომ ეხლა და ეხლა უფრო გავიგეთ ვინ იყო მიხა ხელაშვილი ეხლა გავიცანით მისი ლექსები აი ეს ლექსი რომელიც ბატონო ედვარდმა წაიკითხა და ხალხური გვეგონა სხვათა შორის ამ ლექსში არის ნატვრაც, სურვილიც და გარკვეულწილად რომ მას უნდოდა რომ მისი ლექსები საზოგადოებისთვის ცნობილი ყოფილიყო და მისი სახელი არ დაკარგულიყო, ეს სრულდება და ამაში თქვენი ძალიან დიდი წვლილი და დიდი მადლობა. ახლა სულ არ ინტერესებდა ბავშვი, წაიკითხა და მიიღეთ. ახლა გახდებოდა, იმიტომ რომ პოეტის სურვილია თორე რა შეინტერესებდა 25 წლის ყმაწვილს, გენიოს. მის ლექსებს მე ვინც, მაგრამ ეს ყოფილა საინტერესო. უამრავი ხალხი იყო ჩართული ამ პროცესში, აქ მარტო მე არ ყოფილვარ. მე მინდა აი უღრმესი მადლიერებით მოვიხსენო გიგი ხორნაული, რომელიც ჩართული იყო ჩემთან ერთად ამ წიგნის მომზადებაში. ასევე ვანო ბერიძიაშვილი, აი ეს წიგნი სწორედ მისი უშუალოდ ავტორობითაა. ვანო ძალიან ჭკვიანი კაცი გადაცემა ვფიქრობ, რომ ცალკე თუ გექნებათ ამ ფორმატში უბრალოდ ბევრს ვერ ვისაუბრებთ. აი ეს პატივცემული ხალხი რომ მოიყვანოთ უფრო დეტალურად მისი პოეზიის, მისი ცხოვრების შესახებ, ისინი უფრო მეც გამცნობენ თქვენ.
და ვიდრე დავასრულებდით საუბარს, აი სამივეს მინდა კითხოთ ბატონებო, როგორ უნდა მოხდეს ისე რომ მიხა ხელაშვილი ქართული საზოგადოებისთვის უფრო ცნობილი და დაფასებული გახდეს. აი მე აღვნიშნე რომ თქვენ ძალიან დიდი წვლილი გაქვთ მისი სახელის პოპულარიზაციაში, თუმცა როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს როლი, მაგალითად კულტურის სამინისტროს როლი, ჩვეულებრივი საზოგადოების როლი. მათ უნდა ვკითხოთ საყარელო ჩვენ როგორ გიპასუხოთ. რამდენად არიან ისინი ჩართულები? არაფერში არ იწვევიან, იმიტომ რომ ძალიან ნაკლებად აინტერესებს ჩვენ და სამწუხაროდ გულახდილები უნდა ვიყოთ. აი სწორედ იმ არაგულახდილობამ დაგუყვა ჩვენ. უნდა ჩაერთდნენ თუ გონება აქვთ და თუ უნდათ რომ ვინმე ჩათვალოთ მათი მოღვაწეობა ნორმალურ ცხოვრებას. რუსთაველის სიუგილე ვერ გადავიხადეთ. ვაჟა-ფშაველას წესერა თუ და რანაირად შეიძლება? მე ვიტყოდი რომ სანთელ საქმეველი თავისას აულობს და აქ თავრობა ჩაერევა თუ არ ჩაერევა სახალხო ზეიმია ყოველ წელს. აი თქვენ შეგიძლიათ მე თქვენ თვით თავადაც სამობძანდეთ სიუჟეტიც მოამზადოთ. აი ნახავთ იქ მე ვფიქრობ რომ ხალხი უფრო კარგად მართავს ვიდრე ახლა თავრობას შეიძლება ჯობია რომ არ ჩაერევა. არა მე კი არ ვკითხავ ვინმეს იქ ვაჟაობას მართავენ, სხვა დღესასწაულებს მართავენ და თვითონ ნახონ ამოვიდნენ და ნახონ იქ რასული ტრიალებს თავად გადაწყვეტენ. რაზიკაშვილების მოწადინებაა თორე შეიძლება ვაჟაობაც არ გადაიხადონ. აი როგორ მინდოდა ერთხელ ედიშერზე მეთქო ორი სიტყვა. მახსოვს როგორ დავრბოდით ბატონი ედიშერ გიორგაძე და მე მერანში ვმუშაობდი რომ ბაჩანას ციგნი გამოგვეცა. ბაჩანა რაზიკაშვილი. ჩვენ პირველი ჩვენ გავაკეთეთ ჩარგალში ჩავატარეთ არაჩვეულებრივი ბაჩანას საღამო. ლამარადეიდაც კი წავიყვანე თავის გიტარით და მთელი მომღერლები. ეს როდის იყო იცი და რაღაცებს არ უნდა მიეცეს ესე მტერი არ უნდა წაეყაროს. უნდა ითქვას ხოლმე რაც. ის გიორგაძე ედიშერი იყო ძალიან საყვარელი ადამიანი. დადიდებული კაცი რომელიც ტრაგიკულად მოკვდა სახში დაიწვა. ხო და როგორ შეიძლება რომ რაღაცებს თავისი აი სწორედ მისი წიგნი ვნახე იქ მაშ დაგაგონე მაშ დამაგონე აი ნახე როგორი წყარო ეს არ უნდა დავკარგოთ და მისას უკვდავდა მიხა ხელაშვილი სწორედ ეს იქნება რომ მის ირგვლივ შემოკრებილი ადამიანები უნდა იხსენიებოდნენ და თორე მიხას გამწყილება უკვე გამწყილებულია უკვე იცნობს მას საზოგადოება და ბატონ ედუარდ ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ მაინც მინდა კითხოთ ეს ლექსი რომელიც თქვენ წაიკითხეთ არ ვიცი მომეჩვენეთ თუ არა მაგრამ ოდნავ სახეშეცვლილია ვიდრე ჩვენ ვიცოდით მის შესახებ სტები ვიცოდით ძირითადად სიმღერით და ხალხური გვეგონა კიდე შემდეგ ჩაიწერა სიმღერა და იმღერა და ხალხურ ლექსებთან, ანუ ამოკლებილია ეგ სტროფები და აქედანაც და შერეულია რა. ერთმანეთში აქედა რამდენიმე სტროფი, იქედა რამდენიმე სტროფი და ალბათ მაშინაც ხალხური ეგონათ, როგორ გითხრათ. ყოველ შემთხვევაში აქ ისეთი კლასიკური ვარიანტი ეს არის. კი, ეს რა თქმა უნდა. ეს არის დედნიდან მოპოვებულია. უშუალოდ მიხას ხელნაწერი. ისე შვილო ხალხური როგორიათ ხოლმე, სოფელი კი არ წერს, ერთი კაცი წერს. ლექს. ხალხურს მეძახით ჩვენ, თორე ხალხური რა და ხალხის ხელში გადადის ცოტა სახეს იცვლის შემდეგ მაგიტო ეძახიან ხალხს ეს სიტყვებით რჩება იმიტომ რომ ავტორი არ ვიცით ხო როდის იყო დაწერილი საერთოდ ხალხური ლექსი კაცმა არ იცის და სიმდიდრეა ძალიან დიდი მეტად ჩვენი ლექსები შეეშალოთ რა მაგას რა გიჟი სხვათა შორის კარგია რომ მიუხედავად იმისა რომ საბჭოთა რეჟიმის მხრიდან იდევნებოდა მისი ლექსები მაინც ვრცელდებოდა და მაინც მოახერხა და ჩვენამდე მოვიდა ძლიერია რომ ის მაინც აკრძალული ხილი ნახულობს რა აკრძალული ხილი რატო იყო ყველაზე კარგი ამიტომ რას მიხას თუ ეხლა საკრძალავენ უფრო გაქვეყნდება ძალიან აკრძალოს დიდი მადლობა ბატონებო დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის და იმ საქმისთვის რასაც თქვენ აკეთებთ თქვენი მოქმედებითაც და ბატონი მიხა ხელაშვილის სიცოცხლის გაგრძელებითაც ადამიანი როდესაც ამ ქვეყანაზე სიცოცხლეს ამთავრებს ჩვენ ვიცით რომ არ სრულდება მისი სიცოცხლე და სწორედ ასე გრძელდება და დიდი მადლობა ამისთვის ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ ჩვენი სტუმრები გახდათ ბატონები პოეტები თემურ ჩალაბაშვილი ედუარდ უგულავა და სანდრო შანიძე ჩვენ დავამშვიდობებით ჩვენ სტუმრებს და ახლა მიხა ხელაშვილზე მცირე ვიდეო რგოლია ჩვენს ეთერში ყველამ ერთად ვნახოთ მოვისმინოთ და მომდევნო სტუმრებით დაგიბრუნდებით დროებით Sabali, Tanada Tanu Porabinda, Rari, Chvani Sisat Hola, Chidivita Gagriparinda, Rari, Chvani Sisat Hola.
Тобзу жанги шайджам жанг семица кацис гулус дарди сиара Мова сикудили ушино Эрцамши акури сиара დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრობით და თემით. შეგახსენებთ, რომ 20-დან 26 იანვრის ჩათვლით ევროპაში საშვილოსნოს ყელის კიბოს პრევენციის კვირეული აღინიშნება. როგორ უერთდება ამ კვირეულს საქართველო, რა ღონისძიებებია დაგეგმილი და ზოგადად ამ დაავადების სტატისტიკის შესახებ ჩვენი სტუმრები უფრო დეტალურად ისაუბრებენ, რომლებიც გახლავთ ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ქალბატონი ეთერ კიღურაძე და ეროვნული სკრინინგ ცენტრის გინეკოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი თამარ ალიბეგაშვილი. მოგესალმებთ ქალბატონებო. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონო თამარ, ქალბატონო ეთერ თქვენით დავიწყებ. კვირეულის შესახებ მინდა გკითხოთ, როგორ უერთდება საქართველო ამ კვირეულს, რა ღონისძიებებია დაგეგმილი და როგორ აღნიშნავთ ზოგადად ჩვენ? ზოგადად ასეთი თარიღები, კვირეულები, დღეები, თვეები, რომელიც გამოყოფილია ამა თუ იმ დაავადების პოპულარიზაციის, ანუ იმ დაავადების თავიდან აცილების პოპულარიზაციის პროგრამების პოპულარიზაციისთვის გამოყოფილია იმისთვის, რომ განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ ამ პერიოდში იმ თემას, რომელიც ნამდვილად ძალიან აქტუალურია. ძირითადი მომენტი ამ შემთხვევაში არის საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება და იმ ღონისძიებების შესახებ ინფორმაციის გავრცელება, რომელიც საშვილოსნოს ყელის კიბოს ამ შემთხვევაში აგვაცილებს თავიდან. სწორად დაგეგმილი პრევენციული ღონისძიებები, სკრინინგი, შემდეგ დიაგნოსტიკა თუ მკურნალობა თავიდან გვაცილებს იმ შედეგებს, რომელიც ამ დაავადებას ახლავს თან და უფრო მეტიც შეიძლება საერთოდ დაავადება ავიცილოთ თავიდან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას გავაგებინოთ ამ შემთხვევაში იმ სკრინინგული პროგრამების შესახებ, მივაწოდოთ ინფორმაცია სრულყოფილად, რომ ისარგებლონ ამ პროგრამებით და როგორც აღნიშნე, დროულად ჩატარებული სკრინინგი საწინდარია შემდეგ ხშირ შემთხვევაში კარგი გამოსავლის და კიდევ უფრო კარგ შემთხვევაში თავიდან აცილების. მთავარია ადრეულ ეტაპზე გამოვავლინოთ პათოლოგია. და ჩვენ მივედით ყველაზე მთავარ ამბამდე, ალბათ პაციენტამდე, რომელმაც უნდა გადადგეს ეს ნაბიჯი და მივიდეს სკრინინგ ცენტრში. მიუხედავად იმისა, რომ ეს პროგრამა წლები უკვე საქართველოში მუშაობს, საინტერესოა როგორია სტატისტიკა მიმართვიანობის და შემდეგ უკვე ქალბატონ თამარს ვკითხავ, როგორ ხდება ამის სკრინინგი, დიაგნოსტირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სტატისტიკაზე მინდა გკითხოთ. რამდენად გაიგეს ადამიანებმა, რომ საჭიროა ექიმთან მისვლა?
სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში კიდევ სერიოზული პრობლემაა მაინც არის პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ წლიდან წლამდე იზრდება მცირედ, მაგრამ მაინც ხდება ზრდა მომართვიანობის, ეს არ არის ის მაჩვენებელი, რომელიც წარმატებულ სკრინინგის პროგრამამდე მიგვიყვანს რეალურად. სადღაც 12-15%-მდეა მომართვიანობა და ეს არის ისიც დედაქალაქში, რეგიონებში კიდევ უფრო ცუდად გვაქვს საქმე. როგორ ფიქრობთ, ვისი ბრალია? ზუსტად ეს არის პრობლემა, რომ ზოგიერთ ადამიანს საერთოდ არ აქვს ინფორმაცია ამ პროგრამების შესახებ, ზოგს აქვს ინფორმაცია, მაგრამ გონია, რომ არაფერი აწუხებს და რატომ უნდა მიმართოს ექიმს და ზუსტად აქვე მინდა ვთქვა, რომ სკრინინგი არის ჯანმრთელი მოსახლეობის გამოკვლევა. სკრინინგში მოხსული ადამიანი არ არის პაციენტი, ის არის მოქალაქე, რომელიც იკონტროლებს თავის ჯანმრთელობას და სწორი მოლოდინები უნდა გაუჩინოთ, იმიტომ რომ ჩვენთან მომართული პაციენტების 87%, აი მაგალითად საშვილოსნო სყელის კიბოს სკრინინგის შემთხვევაში აბსოლუტურად ჯანმრთელია ამ დაავადებასთან მიმართებით. ასე რომ არის რა თქმა უნდა დიაგნოზის შიში, შემდეგ პროცედურის შიში, მაგრამ ეს ყველაფერი ნამდვილად დაძლევადია სწორად მიტანილი ინფორმაციის საშუალებით და ზუსტად ასეთი თარიღები ამას ემსახურება, რომ ადამიანებს სწორად გავაგებინოთ ამ პროგრამის შესახებ. ქალბატონ თამარ, თქვენთან გადმოვალ კითხვით, როდესაც ადამიანი უკვე მოდის თქვენთან და იქ ქალბატონმა თერმაც აღნიშნა, რომ 87% აქედან ჯანმრთელი მიდის. როგორ ხდება დიაგნოზის დასმა? საერთოდ როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ რაღაცა საფრთხის წინაშე? გასაგებია, რომ ჯანმრთელი ადამიანიც ესე პერიოდულად უნდა ემოწმებოდეს, მაგრამ აი თუ არსებობს რაიმე ნიშნები ამ დაავადებისა ორგანიზმში, რომელმაც შეიძლება განგაში ატეხოს? კი ბატონო, დავიწყოთ ჯერ ზოგადად როგორ მიმდინარეობს სკრინინგი. ანუ ითქვა და კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ქალი რო თავს ჯანმრთელად გსდობს, ეს სწორედ მაშინ უნდა ჩაიტაროს აი ეს სკრინინგული გამოკვლევა. იცით რომ ჩვენთან ასაკი არის 25-დან 60 წლის ასაკის ქალებს ეხებათ ეს. საკმაოდ დიდი დიაპაზონია. ძალიან დიდი დიაპაზონია და კიდევ ერთი, რაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, ერთჯერად ჩატარებას არ აქვს ასრი. ჩვენთან არის დაწესებული 3 წლიანი ინტერვალი, რაც ნიშნავს იმას, რომ ერთხელ რო ქალი ჩაიტარებს ამ გამოკვლევას და ის ჩაითვლება ჯანმრთელად იმ მომენტისთვის, ეს არ ნიშნავს, რომ ეს მისი მთელი ცხოვრების განმავლობაში გარანტია არის. აუცილებლად 3 წლიანი ინტერვალებით ეს უნდა ტარდებოდეს. ჩვენი სკრინინგ პროგრამა ეფუძნება ციტოლოგიურ გამოკვლევას. ეს არის საშვილოსნო სყელიდან აღებული ნაცხის უჯრედების შესწავლას, არის თუ არა იქ ეგრეთ წოდებული გადაგვარებული უჯრედები, ხო, ატიპიური უჯრედები. ეს არის პაპ ტესტი, ასეთ ეგრეთ წოდებული პაპ ტესტირება და აი იქ უკვე გამოვლენილი ცვლილებებიდან გამომდინარე ჩვენ ან ვწყვიტავთ ამ პროგრამას თუ ნორმა არის, ან თუ არის უკვე გარკვეული დარღვევები, გაღრმავებულ კვლევებზე გადავდივართ. გაღრმავებული კვლევა ეს ნიშნავს უკვე ყელის დათვალიერება სპეციალური აპარატით, მიკროსკოპით, კოლპოსკოპს ვუძახით ჩვენ ამას, რომლის დროსაც ფასდება უკვე თვითონ საშვილოსნო სყელის სტრუქტურა, ანატომია, არის თუ არა მართლა ცვლილება, თუ არის ცვლილება, იგივე პროგრამის ფარგლებში ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ დამატებითი ქსოვილი მორფოლოგიური კვლევისთვის, ეგრეთ წოდებული ბიოპსია ჩავატაროთ, დიახ, და უკვე ბიოპსიის პასუხიდან გამომდინარე კიდევ უფრო დაზუსტებით ვთქვათ, არის თუ არა ცვლილება და თუ არის რომელი ხარისხის ცვლილება უკვე. ანუ საკმაოდ სიღრმისეული გამოკვლევა ხდება და ეს ყველაფერი პროგრამის ფარგლებში. ეს ყველაფერი დიახ, კი, რაც ნიშნავს იმას, რომ არის უფასო. მოსახლეობისთვის უფასო, თორე რა თქმა უნდა სახელმწიფო ამაში დახასიათის. როდესაც უკვე დიაგნოზის დასმა ხდება, მე როგორ ვითარდება დიაგნოზის დასმის შემთხვევაში, აი მინდა ვთქვა სხვადასხვა ხარისხის ცვლილებები ვლინდება. ხშირ შემთხვევაში, აი უმეტეს შემთხვევაში ეს ცვლილებები მოითხოვენ უბრალოდ დაკვირვების რეჟიმს და მეც არაფერს. მაგრამ არის კი უკვე, როდესაც საჭირო არის აქტიური ქმედება, იმიტომ რომ თვითონ საშვილოსნო სყელის კიბოს განვითარებას აქვს გარკვეული ეტაპები და აქვს ეგრეთ წოდებული კიბოს წინამდგომარეობა. და როდესაც გვაქვს ჭეშმარიტი კიბოს წინამდგომარეობა, რომელიც ახლა ჩვენ ენაზე არის საშვილოსნო სყელის მაღალი ხარისხის დაზიანება, ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ჩვენ მას არ ვუმკურებთ
მკურნალეთ. ახლო მომავალში, აი 5-დან 7 წლამდე ის უკვე გადავა საშუალო სყელის კიბოში. ამიტომ არის ჩვენთვის აი სკრინინგის მთავარი არსი, რომ გამოავლინოს სწორედ კიბოს წინა მდგომარეობა, სწორედ იმართოს ეს მდგომარეობა, რომ არ განვითარდეს თვითონ საშუალო სყელის კიბო. და თვითონ ამ მდგომარეობის მკურნალობა მართლა ძალიან მარტივი არის. ესეც სრულდება ჩვენი სკრინინგ ცენტრის ფარგლებში. ეს არის გარკვეული პროცედურები საშუალო სყელზე, მართლა 5-წუთიანი პროცედურები, რომელსაც უმეტესწილად ვაკეთებთ ადგილობრივი ანესთეზიით, ამას არ ჭირდება სტაციონარული მკურნალობა და ქალი ასე ვთქვათ სრულად თავისუფლდება აი ამ დაზიანებიდან ჩვენი ცენტრის კედლებში. და მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის ესეთი რთული, მაინც ძალიან საწყენია, რომ მომართვიანება არის საწყენი არის. განსაკუთრებულად აი რაც დრო გადის და აი ეხლა ჩვენ ხვდები მოდიან პაციენტები, სადაც უკვე გვაქვს ინვაზია, ხო? აი სულ იმას ვფიქრობ, რომ ეხლა 10 წლის წინ ეს ქალბატონი ჩვენთან რომ მოსული იყო, ხო? უკვე აირიდებდა თავიდან და ჩვენი პროგრამა უკვე 10 წელზე მეტია არსებობს საქართველოში. უკვე აირიდებდა ეს ქალბატონი თავიდან აი ამ პათოლოგიას. ანუ ჩვენი უბედურება არის ის, რომ ვართ უყურადღებოები და არ მინდა არავის ყოფა მიაბაყენო, მაგრამ მაინც განათლების დეფიციტი ჩანს, იკვეთება აი ამ ბავშვს. კულტურის ჩამოყალიბება ძალიან. კულტურა, აი ქალბატონო ეთერ, თქვენ მინდა რომ გკითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი კვირეულები იმართება. კონკრეტულად როგორია თქვენი სამუშაო განრიგი? როგორია მაგალითად ევროპულ ქვეყნებში სკრინინგ ცენტრის მუშაობა და როგორია საქართველოში? მინდა ვთქვა, რომ იმ პროგრამებისგან, რომელიც დანერგილია ევროპაში, ჩვენი პროგრამა რეალურად არ განსხვავდება. ზოგიერთი ქვეყანა უბრალოდ სხვა მოდელს იყენებს, თუმცა ეს პაპ-ტესტზე დაფუძნებული სკრინინგული გამოკვლევა ბევრ ქვეყანაშია მოწოდებული და ზუსტად ის 3-წლიანი ინტერვალი, რომელიც აღნიშნეთ, იქაც მსგავსად არის. თუ პათოლოგია გამოვლინდა პაციენტს, ამ შემთხვევაში ეს 3-წლიანი ინტერვალი შეიძლება შემცირდეს და ექიმის გადაწყვეტილებით იგი დაბარებული იქნეს ვადაზე ადრე, კაი როგორც აღნიშნეთ, კონტროლისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროგრამა გავითავისოთ, რომ ეს არის საშუალება რეალურად, მით უმეტეს ამ ტიპის კიბოს შემთხვევაში ადრეულ ეტაპზე გამოვავლინოთ პათოლოგია და სტატისტიკურად აი ამ ეტაპზე 50-დან 52% შემთხვევაში ხდება პირველ და მეორე სტადიაზე გამოვლენა და სკრინინგის მიზანი არის ზუსტად ის, რომ კიდევ უფრო გავზარდოთ ეს მაჩვენებელი, ანუ პირველ და მეორე სტადიაზე გამოვლენა და რა თქმა უნდა ის პრეკანცერული მდგომარეობები, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ. და ქალბატონო ეთერ, ხშირად ადამიანები ამბობენ ხოლმე, რომ ვიცი რაც მჭირს და მე რო ეხლა ექიმთან მივიდა მე აქ და ეშინიათ დიაგნოზის მოსმენის, ეშინიათ მკურნალობის, ეშინიათ იმის რომ ვაი თუ მკურნალობა უშედეგოდ ჩაეროს და მოკლედ ფარხმალს ყრიან და რჩებიან ხოლმე სახლში. ასეთ ქალბატონების მიმართ როგორია თქვენი დამოკიდებულება, თქვენი მიმართვა როგორია მათ? შიში არაფერს აშველის. მინდა გითხრათ. ერთადერთი რისიც უნდა გვეშინოდეს არის შიში. ხო. რაც არ უნდა გვეშინოდეს და ვაგვიანებდეთ, პირიქით ვაფუჭებთ ამით საქმეს. რაც უფრო ადრეულ ეტაპზე გადავდგავთ ამ ნაბიჯს, ადრე გადავდგამთ და ადრეულ ეტაპზე გამოვავლენთ პათოლოგიას, მით უფრო როგორც გითხარით, შესაძლებელია პრაქტიკულად აშორება თავიდან ავიშოროთ ეს დაავადება. ამიტომ მინდა ყველას მოუწოდო, რომ მით უმეტეს რომ არის ფინანსური ხელმისაწვდომობა, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა და პროცედურა არის მარტივი, თვითონ ტესტი ძალიან მარტივია ჩასატარებლად, მაინც უნდა რაღაცა ის ჩამოვიყალიბოთ ჩვევა, კულტურა, რომ ვიკონტროლოთ ჩვენი ჯანმრთელობა და ეროვნული სკრინინგ ცენტრი მით უმეტეს ამის საშუალებას ნამდვილად აძლევს ყველა ქალბატონს, შეუძლიათ დარეკონ 220-35-35 ამ ნომერზე ჩაეწერონ წინასწარ და შემდეგ მიიღონ ის მომსახურება, პროგრამული მომსახურება, რომელსაც ჩვენი ცენტრი სთავაზობს. ასე რომ მინდა ყველას მოუწოდო, რომ პირიქით გვეშინოდეს შემდეგი გართულებების და ვთქვათ და არა ექიმთან მისვლის, იმიტომ რომ ეს არის მოლოდინი სწორი გავაკეთოთ, უბრალოდ
ჩვევა გქონდეს, რომ რაღაც პერიოდულობით ვიკონტროლოთ ჩვენი ჯანმრთელობა და შემდეგ განვაგრძოთ მშვიდი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენი საერთოდ რომ ამოიწურა, მაგრამ დასასრულს ორი სიტყვით მაინც მინდა რომ გკითხოთ. ქალბატონო თამარ, თქვენთან ძირითადად რა ასაკის ქალბატონები მოდიან და რა ასაკის შემთხვევაში უფრო მარტივად სამართავი ეს დაავადება? ანუ როგორც აღნიშნე 25-დან 60 წლამდე ჩვენ აი ამ ასაკის ქალებს ვღებულობთ ჩვენ ამ კვლევაზე. დიდი იყო ასაკი, ხო? მე მგონი საშუალო სკოლთან ყოველთვის 25-დან 60 წლის ასაკი იყო და რაც უფრო ადრეულ ასაკში მოხდება ამის გამოვლენა ამ ცვლილებების, რა თქმა უნდა, უფრო მარტივი სამართავია ეს ყველაფერი რა და ჩემი მიმართვა ქალებს არის ქალებისადმი არის ის, რომ ნუ დაელოდებით სიმპტომების გამოვლენას, ხო? ადრე სანამ თავს ჯანმრთელად გრძნობთ, მოგვმართეთ სკრინინგ ცენტრში. და მომართვენობა ძალიან მარტივია 2-35-35, ხო? თუ არ ვწდები 2-20-35-35 ტელეფონის ნომერი, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ, ჩაეწეროთ და ჩაიტაროთ უფასო გამოკვლევები. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მუდმივად შრომობთ ამ საკითხზე, რომ ჯანმრთელი ქალები ცხოვრობდნენ ამ ქვეყანაში. ჩვენ შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენი სტუმრები გახდნენ ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ქალბატონი ეთერ კიღურაძე და ქალბატონი თამარ ალიბეგაშვილი, ეროვნული სკრინინგ ცენტრის გინეკოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელი. ახლა ჩვენს ეთერში მცირე ვიდეო რგოლის დროა და მომდევნო სტუმრის დაგიბრუნდებით დაგველოდებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა გადაცემის ბოლოს სტუმარი, ფილოლოგიის დოქტორი თეა ბურჯულაძე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და ჩვენს ტელემაყურებელს ვუთხარით და ძალიან სასიხარულოა, რომ განთიადში დაგვემატა ახალი რუბრიკა, რომელსაც ორ კვირაში ერთხელ გამოვეხმაურებით ხოლმე და ეს რუბრიკა არის მეტყველების კულტურის საკითხების შესახებ. ყველაზე ხშირად დაშვებულ შეცდომებზე ვისაუბრებთ, რომლებსაც ჟურნალისტები ვუშვებთ ხოლმე. ეხლა ამ მიმართვაში რამდენი შეცდომა დავუშვი, ამაზე მე უკვე თქვენი საუბრეთ. როგორია არსებული სიტუაცია საქართველოში? როგორ მუშაობს მედია, რამდენად სწორად მეტყველებთ? როგორ არის ეცეთ საქმე, რომ მეტნაკლებად ხან არის უხეში შეცდომები დადასტურებული, ხან ხარვეზები, ლაფსუსები და ასე შემდეგ. ბევრ შემთხვევაში საჭიროა უფრო მეტი ყურადღება და პასუხისგებლობით მიდგომა ენის მიმართ. არის გამოკვეთილი გარკვეულად ასე ვთქვათ აქტუალური შეცდომები, რომლებსაც ხშირად ხვდებით ჟურნალისტთა მეტყველებაში და წერით კულტურაშიც და ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ უფრო დინამიკური და საინტერესო რომ ყოფილიყო და თანაც ყველასათვის გასაგები შეგვერჩია, თქვათ აი ბოლო 2 კვირის განმავლობაში ტელევიზიით მოსმენილი დიქტორების იქნება წამყვანებისა თუ კორესპონდენტების მიერ ნათქვამი ან პრესის ენიდან აღებული მაგალითები და ვფიქრობთ, რომ აი ხა რამდენიმე წარმოვადგენთ კიდეც და აი რაც ყველაზე მეტად ასე ვთქვათ ყურს მოხვდა, თვალს მოხვდა, აი ისინი ამოვიწერეთ და ეტაპობრივად ვფიქრობთ, რომ ეს უფრო საინტერესო იქნება, რომ ეტაპობრივად გავაცნოთ მკითხოს და არ ვიცი ხა თუ ჟურნალისტებიც მით უმეტეს დაინტერესდებიან და თავიანთ შეცდომებზე იმუშავებენ, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი ნაბიჯი იქნება და წინ გადადგმული ნაბიჯი რასაკვირველია. აი ერთ-ერთი პირველი რაც ამოვიწერე, ეს არის მაგალითად აი ასეთი წინადადება. სახელმწიფო დეპარტამენტმა ჰილარი კლინტონის წინააღმდეგ გამოძიება განაახლა. ესაა საქმე, რომელიც 2017-18 წლებში სამსახურეობრივ მიმოწერას შეეხება. სამსახურეობრივი არც ტელეკომპანიას, არც ჟურნალისტს, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ ეს საერთო პრობლემაა და ვფიქრობთ, რომ არ ღირს ახლა ამაზე ყურადღების გამახვილება, შეცდომებზე გავამახვილოთ ყურადღება. აი სამსახურეობრივი. აი ამ ტიპის სხვადასხვა სახის შეცდომა დასტურდება ხოლმე, არა მარტო ჟურნალისტების, არამედ ზოგადად საზოგადოების და თუნდაც საჯარო მოხელეებისა თუ პოლიტიკოსთა მეტყველებაში, მარტო ჟურნალისტებსაც ნუ ვიტყვით. აი სამსახურეობრივი. უნდა აღინიშნოს, რომ ხშირად დასტურდება ეს ამ ტიპის შეცდომა და რატომ? უყურეთ, სინამდვილეში ეს არის სიტყვა აღებული სამსახური, არა? და მას ემატება ebрив მაწარმოებელი დაბოლოება. გამოდის, რომ როდესაც ხშირად ვამბობთ სამსახურეობრივი, ო არის ზედმეტი. იმიტომ რომ სამსახურია, ი სახელობითი ბრუნვის ნიშანია, ebрив არის თვისებისა და მიმსგავსების მიმანიშნებელი დაბოლოება. ანუ სამსახურებრივი. სამსახურებრივი, ამიტომ. რა კი ამაზე შევჩერდით, ბუნებრივია უნდა ითქვას ამ ტიპის შეცდომები, როგორებიცაა მაგალითად მომსახურეობა, მოწამეობრივი, საფეხურეობრივი და ეს ტიპი. საინტერესოა ის, რომ როგორც ჩანს, აი მსახურება ხომ გვაქვს თვითონ სიტყვა და ეს შორის ხშირად უშეცდომოთ, რა თქმა უნდა, მსახურებაში არავინ ამბობს მსახურეობა, ისევე როგორც მაგალითად გვაქვს ღვთისმსახურება. არა, სადაც ეს ჩანს, რომ მსახურება არა, მაგრამ როგორც კი მოზმნის წინი ემატება ხოლმე, რატომღაც იყენებენ ასე მომსახურეობა. აქაც რას უნდა დავაკვირდეთ? წეგან აღვნიშნეთ კიდეც მსახურება, არა? აქაც ბუნებრივია, რომ არის ზედმეტი. რაც შეეხება წეგან ჩემი მიერ ნამთქვამ მოწამეობრივს, იქაც ანალოგიური ვითარება გვაქვს, გვაქვს მოწამე, არა? ხო ასეა. და მოწამებრივი. ebриvi, რა თქმა უნდა, იქაც ის წეგან სამსახურებრივში რაც ქონდა, აი ეს ebриv დაბოლოება ემატება და ვიღებთ ისეთ ფორმას, როგორც არის მოწამებრივი. ერთადერთი სადაც obriv გვხდება და სწორი ფორმა, ეს არის საუკუნო და საუკუნოებრივი. იმიტომ რომ იქ საო თავსართ ბოლოსართია. საუკუნო.
დანარჩენ შემთხვევაში გვაქვს საფეხურებრივი, მოწამებრივი, მომსახურება, სამსახურებრივი და ასე შემდეგ. აი ცნობილი ფილმის სათაურიც რომ გვაქვს რუსული ფილმის სამსახურეობრივი რომანი, რომელსაც ხშირად ამბობენ ხოლმე, იქაც რა თქმა უნდა შეცდომა და სამსახურებრივი. თვითონ ეს სიტყვები აქტუალური იცით როდის გახდა, როდესაც აი განსაკუთრებით რეკლამების მეშვეობით არაერთმა კომპანიამ თუ დაწესებულებამ დაიწყო ერთგვარი სამსახურის შეთავაზება. არა, აი ამ სიტყვებით ჩამოყალიბდა შემდეგ მომსახურება, სამსახურებრივი და ასე შემდეგ. ამიტომ იქნება ერთადერთი სწორი ფორმები. სამსახურებრივი დანიშნულება, ვთქვათ, სამსახურებრივი მოვალეობა, მომსახურებას გთავაზობთ და ასე შემდეგ და სხვათა შორის მომსახურებასთან დაკავშირებით მეორე ტიპის, ასე ვთქვათ, კურიოზია ხოლმე, როდესაც ხშირად გვხდება მომსახურების სერვისი. ესეც ხდება, იმიტომ რომ სერვისი თავისთავად მომსახურებაა და ეს საერთოდ სხვა ტიპის შეცდომაა, სადაც ერთსა და იმავეს ერთს ქართული სიტყვით გადმოსცემენ, მეორეს უცხოენოვანი. თუმცა ძალიან ხშირად გვხვდება და ფაქტიურად დამკვიდრებულია უკვე. ფაქტობრივად დამკვიდრებულია. კი, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან უხეში შეცდომაა. ვიდრე მეორე წინადადების განხილვაზე გადავიდოდეთ, მინდა გკითხოთ. იქნება ჟურნალ, გაზეთი თუ ტელევიზია, ყველას ყავს თავისი რედაქტორი. ყოველ შემთხვევაში, კარგ შემთხვევაში უნდა ყავდეს. რომელიც ვალდებულია ენა იცოდეს სწორად და გამართულად, რომელიც ამ ტექსტებს ადგენს, ნუ არ გულისხმობ პირდაპირ ერთ ხატი არ. რატომ, როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება მაინც მსგავსი შეცდომები? არ არიან კვალიფიციური რედაქტორები, არ ყავთ, მათაც არ იციან როგორ უნდა ისაუბრონ თუ სად მივდივართ, სად უნდა ვეძებოთ? მე მგონია აქ სხვადასხვა პრობლემა იჩეს ხოლმე თავს. ერთი შეიძლება რედაქტორი კვალიფიციურიც არის და ძალიან კარგადაც იცოდეს, მაგრამ ხა თქვენ მით უმეტეს უკეთესად მოგეხსენებათ, რომ რა სპეციფიკაა ჟურნალისტიკა. გარკვეულ მოკლე დროში უნდა ვთქვათ რეპორტაჟი მოამზადოს, უნდა გაზეთი გამოსცეს და შესაძლოა არ რჩება ხოლმე ის დრო, რომ თუდაც თვითონ ჟურნალისტმა გადახედოს თავის დაწერილს. თან ამას არავინ არ ავალდებულებს, რა სწორად იყოს ნათქვამი. აი ეს არის, ახლა დამასწარით თქვენ, მაგრამ ეს გეხა წეგან მე რაც თქვი, გამართლება რასაკვირველია არ არის, რომ დროის სიმცირის გამო. მოდი ვთქვათ ასეთი რამ, როდესაც კარგად ვიცით სწორი ფორმები, გააზრებული გვაქვს. ჩვენ მეტყველებაში იმას დავუშვებთ შეცდომებს. არ იქნება, ხო, ასე. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ერთი აი ეს დროის დეფიციტი და მეორე უპასუხისგებლობაც და მესამე აი ის, რომ არ ვიცით სათანადოდ. და ამას სწორედ აი ეს მეტი პასუხისგებლობა სჭირდება ჟურნალისტის თუ ზოგადად აი თუნდაც საჯარო მოხელის პოლიტიკოსების მხრიდან და ასე შემდეგ ის ვინც განსაკუთრებით ეკრანზე ჩანს და ის ვინც პრესის ფურცლებზე ჩანს ასე ვთქვათ ხო იმიტომ რომ ფართო საზოგადოება ხომ ფაქტია რომ მათგან იღებს. რატომ? იმიტომ რომ ყველაზე მეტად ისინი ჩანან, მათი მეტყველება ჩანს, მათი ნაწერი ჩანს და ის ვინც არ არის კარგად გათვითცნობიერებული, ფართო საზოგადოების ყურსი ეს ფორმები ესმის. და არა ვთქვათ ენათმეცნიერის მაინდა-მაინც და ფილოლოგის და ბარემ ვისარგებლებ და არ შემიძლია რომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა არ გადავუხადოთ თქვენს ტელევიზიას სწორედ ამ ტიპის მუშაობისათვის, რომ აშუქებთ და დაინტერესებული ხართ აი ამ პრობლემებით. მადლობა თქვენ დახმარებისთვის. ვიდრე დავასრულებდეთ საუბარს და ჩვენ ფაქტიურად უკვე დრო გვეწურება, მაინც მოვასწროთ იქნებ და რამდენიმე წინადადება განვიხილოთ. კი ბატონო, აი ერთ-ერთიც ეს კონფლიქტი მისი და მისი მეუღლისათვის იყო აბსოლუტურად მიუღებელი. აქ ჩვენ რომელი კონფლიქტია მიღებული? ეს ცალკე სტილისა და შინაარსის თვალსაზრისით, მაგრამ მე ახლა ამ წუთას ყურადღებას გავამახვილებ სიტყვაზე აბსოლუტურად. აი ჩვენც არაერთხელ გუსაუბრია რომ საერთაშორისო სიტყვები რომ შემოდის და როგორ უნდა ვუყუროთ ამ ამბავს და აი ეს აბსოლუტური სიტყვა არის ნასესხების სიტყვა შემოსული ჩვენში. საერთოდ ხო ცხადია რომ გარდა საკუთრივ ქართული ფუძეებისა და სიტყვებისა ენა იღებს ხოლმე უცხოს სიტყვებს განსაკუთრებით ეს ძველი ბერძნულიდან თუ ლათინურიდან შემოსული რომელიც ან უშუალოდ ამ ენებიდან შემოდის ან სხვა ევროპული ენების მეშვეობით. და ამ საერთაშორისო სიტყვები ქვია და გამართლება აქვს იმ შემთხვევაში, როდესაც ენას არ აქვს მისი შესატყვისი, ან მთლად ზუსტი შესატყვისი არ აქვს იმისი. და აქვე უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზეც, რომ როდესაც ასეთ სიტყვებს ვიყენებთ, მაგალითად, თქმელი, ჟურნალისტი იქნება თუ სხვა პირი,
როდესაც ის სათანადოდ და მართებულად იყენებს ამ ფორმას, ეს მის განათლებაზე, რა თქმა უნდა, და მის ინტელექტზე მიუთითებს. მაგრამ როდესაც არასწორად, ან მით უმეტეს შეუსაბამოდ და დამახინჯებულად ვიყენებთ, ეს უკვე სხვა კუთხეზე მიუთითებს, რომ ჩვენი განათლების დონე არ არის შესაბამისი. ახლა რატომ თქვი ეს შესავალი? იმიტომ რომ ეს ეხება ისეთ გახშირებულ შეცდომას, როგორიც არის აბსოლუტურად. მარტივი რამ არის აქ დასამახსოვრებლად, რომ ფუძე სიტყვის არის აბსოლუტი, არა? დაემატა ურ მაწარმოებელი და გახდა ზედსართაული სიტყვა აბსოლუტური. ამიტომ აბსოლუტური კი არ იქნება, არამედ სწორი ფორმა იქნება, რა თქმა უნდა, აბსოლუტური და აბსოლუტურად. და ხშირად ამ ლუსაც არბილებენ ხოლმე და ეს არის რატომღაც გამართლებული მათი მხრიდან. აი გამართლებული? მათი მხრიდან. აი აბსოლუტურს არავინ არ იტყვის სიტყვის აუცილებლად აბსოლუტური. და რბილდება და თითქოს ეს არ არის ეს უხეში დარღვევა, აი მაგალითად ვიღაცამ სახელი ლელა მაგალითად ლელა თქვას, ეს ყურში ცუდად მოგხვდება, მაგრამ როდესაც აბსოლუტურთან ვამბობთ აბსოლუტურს, ეს თითქოს ყურში არ ხვდება. აი აქ რასთან გვაქვს საქმე? გვაქვს ესეთი სიტყვები ჩვენ, სადაც ლუს ვარბილებთ და თითქოს არაფერი არ ჩავდება. შეიძლება ახლა ასე მკაცრად არ უნდა ვთქვა, მაგრამ მე რომ ვიყო კომპანიის ხელმძღვანელი, ასეთ ჟურნალის ვერ გავაკარებდი ტელევიზიას, რომელიც არბილებს ასე ლოს. ის რბილილო არის მეგრული საკუთრება, მისთვის დამახასიათებელი. მის დიალექტისთვის. რა თქმა უნდა, მეგრულისათვის ჩვენ გვაქვს საშუალო სიმაგრის. არც ხოთა შორის რომ არ გამოუვიდეთ ხოლმე რბილილო, მეორე უკიდურესობაც არის. ამაგრებენ ხოლმე ძალიან. ესეც არ არის ქართულისათვის ბუნებრივი. ასე რომ ეს თქვენ მიერ ნათქვამი ეს არსებობს. ხო, აი ტრანსლაციაშიც მომხვედრია სხვათა შორის, აი ამ სიტყვაშიც ეს დარბილებული. აი თქვენც ახლა საკმაოდ სპეციალურად თქვა. რა თქმა უნდა, სპეციალურად. აი ეს სიტყვა თითქოს ყურში არ ხვდება, როგორც იმდენად მიჩვეულია. ცუდია თუ არ ხვდება ჩვეულებრივი მაყურებლის ან საზოგადოების ნაწილის ყურს, ცუდია ეს ნამდვილად. არ შეიძლება ტრანსლაცია და აბსოლუტურად, რა თქმა უნდა. ტრანსლაცია. და ჩვენ აღარ გვრჩება სამწუხაროდ, რომ შემდეგი წინადადების განხილვისთვის, თუმცა კარგია, რომ ამისთვის შემდეგი გადაცემაც გვაქვს. მაინც დასასრულისკენ მინდა გითხოთ, როდესაც მსგავსი პრობლემებია, აი თუნდაც ამ ტრანსლაციასთან დაკავშირებით, გამოსავალი რა არის? აქ ჟურნალისტმა თავის თავზე უნდა იმუშაოს ალბათ. უნდა დაიწყოს მომზადება, უნდა აიყვანოს ადამიანი, რომელმაც მასზე უკეთესად იცის და მასთან მოემზადოს, თუ როგორია გამოსავალი? არა, ეს არის საკუთარი თავი, ესე იგი, საკუთარ თავში ჯერ გაიაზროს, რომ მას აქვს პრობლემები, რომ ჟურნალისტისთვის უმთავრესი არის სწორად მეტყველება, მათ შორის ეს არტიკულაცია და ასე შემდეგ. აი თქვენს ნათქვამ რბილს დავამატებდი ინგლისურენოვან აქცენტს, რომელიც ასევე არ შეიძლება და რაც ძალიან ხშირად ლზი არა, ზოგადად აქცენტი ინგლისური, არტიკულაცია ინგლისური ენისა, ეს კიდევ ცალკე პრობლემაა და ამაზე კი, რაც საკვირველია, არსებობს უამრავი ლექსიკონი, მომზადება არ სჭირდება, რა თქმა უნდა, ჟურნალისტმა და ზოგადად კარგმა მოქართული, მან ადამიანს, რომელსაც აქვს იმისი შეგრძნება და ღირსება, რომ აი ქართულ ენაზე კარგი მოქართული იყოს და კარგად ისეაუბროს, გადავეკიდე, მაგრამ უნდა ვთქვა ისევ საჯარო მოხელეებსაც და პოლიტიკოსებსაც, არსებობს არაერთი ლექსიკონი, ორთოგრაფიულ სტილისტიკურიც კი, რომელიც აი მე ბევრჯერ მithქვამს, ენათმეცნიერების ინსტიტუტში არაერთია გამოცემული და მისი ელექტრონული ვერსიებიც არსებობს ჩვენს ვებგვერდზე, შეუძლიათ მათ ნახონ, ისარგებლონ და შეამოწმონ თავიანთი ცოდნა. როგორც კი რომელიმე სიტყვაზე დაეჭდება ადამიანი, მას შეუძლია ნახოს ლექსიკონში სწორია თუ არა და ხშირი გამოყენებისას მერწმუნეთ ის სწორი ფორმა, რა თქმა უნდა, მას დაამკვიდრდება. თვითონაც ჩაუჯდება, ასე ვთქვათ, თავში და სწორად იმეტყველებს. ანუ რა ასაკშიც არ უნდა იყოს ადამიანი, მას შეუძლია სწორად მეტყველება ისწავლოს. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ მომდევნო კვირაში განვაგრძობთ ამ საკითხებზე საუბარს და ეს ჩვენთვისაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ჩემს გონებაშიც დაილექება სწორად მეტყველება და მე სწორად ვიმეტყველებ, ამისთვის დიდი მადლობა თქვენ. შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი თია ბურჭულაძე იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი და დასრულდა დღევანდელი დილის გადაცემა, რომელსაც 10:30 განმავლობაში თქვენთვის რუსლან გეჯეძე უძღვებოდი. ყველას წარმატებულ ბედნიერ და ხალისიან დღეს გისურვებთ. ნახვამდის.